მოგესალმებით, ეს არის ღამის მთავარი, მე ეკაკვესიტაძე ვარ. საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების 23 შემთხვევა დადასტურდა უკვე. ამის შესახებ ინფორმაცია მთავრობის მიერ შექმნილ სპეციალურ ვებსაიტზე stop.gov-ზე გამოქვეყნდა. ამასთან ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციიდან ირკვევა, რომ კარანტინის რეჟიმში 126 ადამიანია, ხოლო სტაციონარში მეთვალყურეობას 46 ადამიანი გადის. ანუ 8 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა უკვე ამ საღამოს. საიდან არის გავრცელების კერა? ეს არის ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი და იციან თუ არა გავრცელების კერა. ამ თემაზე ჩვენ ცოტა ხანში ექნება თამაზ ცერცვაძეს ბრიფინგი და ამ ბრიფინგს ჩვენს რასაკვირველია პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. მანამდე დავიწყებთ ამ თემაზე საუბარს, რას ველოდებით, რისთვის ვართ მზად, რისთვის არა ვართ მზად, რაც მთავარია სკოლები უნდა გაიხსნას თუ უნდა გადაიწიოს ამ კორონავირუსთან დაკავშირებული არდადაგები და როდის შეიძლება რომ სკოლები გაიხსნას და დაიწყოს აღდგეს სწავლა სრულფასოვნად. ამის შესახებ ვისაუბრებთ და რასაკვირველია ვისაუბრებთ თუ რა გავლენა შეიძლება ქონდეს კორონავირუსს საქართველოს ეკონომიკაზე, რადგან ვიცით რომ გლობალურ ეკონომიკაზე მისი გავლენა არის ძალიან დიდი. ამ თემაზე დღეს ჩვენი სტუმრები არიან ზურაბ ჭიაბერაშვილი, ვახტანგ კალოიანი, ნიუ ჰოსპიტალსის კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, მაია ბუწაშვილი, ინფექციონისტი, ასევე ეკონომიკურ ნაწილზე უფრო მოგვიანებით შემოგვიერთებიან რომან გოცირიძე და გიგა ბედინეიშვილი, თავისუფალი უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლის დეკანი და ასევე გვექნება ჩართვა ჰონკონგიდან, ჩაგვერთვება ჰონკონგის უნივერსიტეტის ასისტენტი პროფესორი ნუცა კობახიძე და ის მოგვიყვება ეხლა რა მდგომარეობაა ჩინეთში და ჰონკონგში, როგორი იყო მდგომარეობა, როდესაც კრიზისი დაიწყო და ამ ხნის განმავლობაში რა გაკეთდა, იმიტომ რომ ვიცით რომ წინსულა ჩინეთში უკვე არის ამ თემასთან ვირუსის დამარცხებასთან ბრძოლაში, ვირუსთან ბრძოლაში უფრო სწორად და ის მოგვიყვება ასევე როგორ შეიძლება ჩაერთოს სკოლები და უმაღლესი სასწავლებები ონლაინ სწავლების რეჟიმში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ არ ვიცით რამდენი ხანი გაგრძელდება დასვენებები როგორც სკოლებში, ისე უმაღლეს სასწავლებლებში. ზურაბ ჭიაბერაშვილი, ვახტანგ კალოიანთან და მაია ბუწაშვილთან ვიწყებთ საუბარს და ამასობაში შემოგვიერთება ალბათ თენგის ცერცვაძეც, უფრო სწორად ეს ბრიფინგი დაგვეწევა და საინტერესოა რას იტყვის. პირველ რიგში მინდა გკითხოთ ამ ახალ ინფორმაციაზე. ქალბატონო მაია, ეს 8 შემთხვევა თქვენ იცით თუ არა, ახალი 8 შემთხვევა რას უკავშირდება, ვიცით თუ არა წყარო, იმიტომ რომ როგორც თქვენ თქვით, მთავარი არის რომ ვიცოდეთ წყარო საიდან გავრცელდა, საიდან დააბადნენ ეს ადამიანები. ჯერჯერობით ეს 8 შემთხვევა არის თუ არა ასოცირებული წინა შემთხვევებთან, თუ ეს არის დამოუკიდებელი შემთხვევები, ამაზე ინფორმაციას ალბათ ახლა მოკლეს ხანში ბრიფინგიდან გავიგებთ. უბრალოდ ამაზე კომენტარი ის არის, რომ რაც უფრო მეტად იქნება ახალი შემთხვევები ასოცირებული ძველთან, უფრო იმედის მომცემია, იმიტომ რომ იდენტიფიცირებადია, შეიძლება კონტაქტების კვლევა ჯერ კიდევ და ანუ მათი მართვა ბევრად უფრო რეალისტურია, ვიდრე მაგალითად აი წარმოვიდგინოთ სცენარი, რომ კლინიკაში მომართა პაციენტმა სიმპტომებით განისაზღვრა კორონავირუსის არსებობა და იმის გარკვევა, სად იყო წყარო, საიდან მოხდა ამ პაციენტის ინფიცირება და ყველა მისი კონტაქტის მოძიება ფაქტიურად უკვე შეუძლებელი გახდება. და ეს არის ძალიან საშიში, ხო? რთული სამართავი გახდება უკვე ნამდვილად. ზურა, რას ფიქრობ, ანუ იგივე ეს კერა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო, როგორც ქალბატონო მაიამ თქვა? აბსოლუტურად, აქამდე რა 15 შემთხვევაც იყო ის ყველა იმ კრიტერიუმს, რაც ქალბატონმა მაიამ ჩამოყალიბა აკმაყოფილებდა, დღეს გვაქვს ყველაზე მკვეთრი ზრდა, რაც საქართველოში შემთხვევები დაფიქსირდა და რა თქმა უნდა, ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ საკითხი სერიოზული არის. ეხლა ჩვენ მუდმივად გვესმის, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მაიას, ბატონ ვახტანგს და ყველა ექიმს, ვინც დგას ეხლა ჯანდაცვის სისტემაში და ჩვენ ველოდებით, რომ სამწუხაროდ შემთხვევები გაიზრდება და ბუნებრივია ეს ადამიანები ყველანი აცხადებენ მზაობას, რომ ამ პრობლემას შეეჭიდონ. ჩვენ მუდმივად გვესმის რეკომენდაცია იმაზე, თუ როგორ უნდა მოვიქცეთ მოქალაქეები და მეც ვეთანხმები, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესს პირად და საზოგადოებრივი ჰიგიენის დაცვას, არა უბრალოდ ხელების დაბანას, არამედ ზოგადად დაბანას, სოციალურ ქცევას, ანუ კონტაქტების შემცირებას სახლს გარეთ. ამას აქვს უდიდესი მნიშვნელობა, მაგრამ დღეს აქ შევიკრიბეთ და დღეს უკვე როცა 8 შემთხვევა დაგვემატა, ყველაზე მთავარი გვაინტერესებს თუ შემთხვევები იმატებს და როგორც ვხედავთ იმატებს, როგორი მზაობით ხდება ამას ჯანდაცვის სისტემა და აქ რამდენიმე საკითხს გამოვყოფ.
პირველი, რაც უფრო გაგვეზრდება შემთხვევები და სამწუხაროდ შეიძლება გაგვეზარდოს დამძიმებული შემთხვევების რაოდენობა, ფოკუსი უკვე კარანტინიდან გადავა იმაზე, თვითონ საავადმყოფოებში რა ხდება და აქ ყველაზე მთავარს მინდა გაუსვა ხაზი, რომ ჰოსპიტალური სექტორის მზაობა არის თუ არა საკმარისი რეანიმაციული საწოლები, სასუნთქი აპარატები, ამაზე უკეთესად ეს ადამიანები იტყვიან. ეს იქნება ძალიან კრიტიკული. მე დღეს შეცდომა თვლი იმას, რომ ინფექციური საავადმყოფო განისაზღვრა როგორც მთავარი საყრდენი ამ პრობლემასთან საბრძოლველად, მაშინ როდესაც ჩემი აზრით რესპუბლიკური საავადმყოფო კარანტინად კი არ უნდა იყოს გამოყენებული, არამედ პირიქით რესპუბლიკური საავადმყოფო უნდა მზადდებოდეს, თქვათ, ან რომელიმე ცალკე აღებული საავადმყოფო, სადაც სიმძლავრეები მეტია, შესაძლებლობა მეტია და რაც ყველაზე მთავარია, მედპერსონალის ტრენინგი უნდა მიმდინარეობდეს. დღეს საფრანგეთში მაგალითად ხო, ეს კითხვები ისმება, ამაზე ჩვენ არაფერი არ ვიცით. გარდა იმისა, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ბრიფინგებზე გვიყვებიან ზოგადად სოფლიოში ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობას, გვიყვებიან რიცხვებს საქართველოში რა ხდება და გვამშვიდებენ და მოგვიწოდებენ სამოქალაქო პასუხისმგებლობისაგან, ნაკლები და ნაკლები ვიცით თვითონ ჯანმრთელობის სისტემის მზაობისათვის და ეს არის მნიშვნელოვანი, ხო? ორ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს გამოყოფ. ერთზე ალბათ ქალბატონი მაია ისაუბრებს, დღეს უკვე მოვისმინე, მე ამირან გამყრელისგან რომ და გუშინიდან დაიწყო, რომ კი ჩვენ დაგვჭირდება დიაგნოსტიკური სიმძლავრეების გაზრდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ლუგარის ლაბორატორიას, მადლობა ამერიკელ ხალხს ამისათვის, აქვს არაჩვეულებრივი სიმძლავრეები, აქვს ჩვენი სრული ნდობა, მაგრამ იმ მასშტაბის დიაგნოსტიკური კვლევებისათვის, რაც დაგვჭირდება, გვჭირდება სხვა დიაგნოსტიკური ცენტრები და ამ დროს გვჭირდება სახელმწიფოს ხელთარსებული და სხვა კერძო ლაბორატორიების ქალბატონი მაიას აქვს ეს ინფრასტრუქტურა მათ შორის და მედპერსონალიც კარგი კოორდინაცია ისევ სახელმწიფოს მიერ და აქ მთავარი კითხვა ეს მოდის რომ სახელმწიფო როგორც რეანიმაციულ საწოლებზე ვთქვი დიაგნოსტიკურ ნაწილში სიმძლავრეები გასინჯეს გვითხრეს არის საკმარისი იმ შემთხვევების საპასუხოდ რაც დაგვჭირდება და კიდევ ერთი საკითხი მადლობა ღმერთს ჯერჯერობით ეს არ შეხებია ჩვენი საზოგადოების ყველაზე უფრო დაუცველ ადამიანებს მაგრამ ეხლა კი ბატონო აი სკოლები ახსენეთ სკოლები გავაჩერებდებით მე მომხრე ვარ რომ ეს გაგრძელდეს ეს გაჩერება ამაზე ცალკე ვილაპარაკებთ მაგრამ არსებობს რაღაცა სერვისები რომელსაც უსასრულოდ ვერ გავაჩერებთ მაგალითად ბავშვთა რეაბილიტაცია აბილიტაციის პროგრამები მაგალითად აუტიზმის ქვეპროგრამა სადაც ბავშვები დაყავთ დღის ცენტრებში და გარკვეულ სამედიცინო და სოციალურ სერვისებს იღებენ დღეს ისინი გაჩერდნენ იქიდან გამომდინარე რომ ელოდებიან პროტოკოლებს და რეკომენდაციებს და შესაბამის ტრენინგს და ამავე დროს ფინანსურ დახმარებასაც რომ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი შეასრულო რეკომენდაციები ხო ამასთან დაკავშირებით ჩვენ არაფერი არ მოგვისმენია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებს ან იმ მცირე საოჯახო სახლებს სადაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები არიან ან მოხუცთა პანსიონატებს მისცეს კონკრეტული ინსტრუქციები და რეკომენდაციები რა უნდა ქნა იმიტომ რომ გასაგებია რომ მაგალითად შეიძლება მე ნაკლებად რისკის ჯგუფი ვიყო და რომ შემხვდეს ვირუსი გადავიტანო მაგრამ ეხლავე თუ არ ვიფიქრეთ იმ ხალხზე რომელიც წინ და წინ ვიცით რომ შეიძლება მათი შემთხვევების მართვა მოითხოვდეს დამატებით რესურსს დამატებით ყურადღებას დამატებით ტრენინგს ამის თაობაზე ჯერ არაფერი არ ვიცი და ჩვენ რაც გვაღელვებს არის არასაკმარისი ინფორმაცია ყველა ამ მიმართულებით. კი ბატონო, ბატონო ვახტანგ, თქვენ რას ფიქრობთ? ჩვენ ვილაპარაკებთ ყველაფერზე, მათ შორის ვილაპარაკებთ იმაზე, რომ რითი განსხვავდება კორონავირუსი ჩვეულებრივი გრიპისგან, ანუ ჩვეულებრივი ისეთი სეზონური გრიპებისგან, იმიტომ რომ ამაზე იყო ლაპარაკი, რომ არ განსხვავდება და ერთი და იგივეა, რაღაცა დამშვიდების ტონალობაში, მაგრამ როგორც აღმოჩნდა ეს არ არის. რა არის მთავარი დამახასიათებელი ამ ვირუსისთვის და რატომ არის ის საშიში თუ უფრო საშიშია ვიდრე გრიპი რატომ მოხდა ესეთი გამწვევა სიტუაციის იტალიაში რომ მთელი ქვეყნის კარანტინში გადაყვანა მოხდა საჭირო როგორ უფრო ეფექტურად რატო გამოდგა თქვა აზიური ქვეყნები რატო ებრძვიან უფრო ეფექტურად ვიდრე დასავლეთი ამაზეც ვილაპარაკებთ კიდევ ერთხელ დავაანონსებ რომ თენგის ცერცვაძის ჩართვას ველოდებით წუთი წუთზე მანამდე აი ეს თემა მინდა გავაგრძელოთ ვართ
ვიცით თუ არა რისთვის ვართ მზად, იმიტომ რომ დღევანდელმა შემთხვევამაც როცა 8 პაციენტი გახდა კორონავირუსით გამომჟღავნდა რომ აქვს კიდევ 8 ადამიანს ეს ვირუსი, ხვდებით რომ უკვე ძალიან მზარდი ტენდენციაა, ხო? და უნდა ვიცოდეთ უკვე რისთვის არის მზად ჯანდაცვის სისტემა. რა თქმა უნდა, გამოწვევა მნიშვნელოვანია ისე როგორც მთელი მსოფლიოს, მათ შორის საქართველოს ჯანდაცვის სისტემისთვის. ძირითადად გამოწვევა ამ ეტაპზე თუ ვიტყვით ჰოსპიტალურ სექტორს, ძირითადად იქნება ლოჯისტიკური და ასე ვთქვათ მოცულობების თვალსაზრისით, რამდენად გვექნება შესაძლებლობა ერთდროულად გაუმკლავდეთ ბევრ შემთხვევას. დღევანდელი ეს იქნება ჰოსპიტალური სექტორის დღევანდელი ყველაზე დიდი გამოწვევა. სადაც არის კატასტროფული მდგომარეობა იტალიაში. რაც იტალიის ერთ-ერთი ცუდი შედეგების ერთ-ერთი განმსაზღვრელი არის. დღევანდელი სტრატეგია სახელმწიფოსი რომ ის მაქსიმალურად ხელს უშლის ვირუსის შემოსვლას, რა თქმა უნდა, სწორია და გვაძლევს საშუალებას, რომ ეს რისკები დროში გადავანაწილოთ. თუმცა ჰოსპიტალური მზაობის თვალსაზრისით ჩვენ ვერ ავაშენებთ ახალ ჰოსპიტალურ სისტემას. უახლოეს ერთ კვირა არსებობს გარკვეული, თუმცა მე მგონია რომ ჩვენი რესურსების პირობებში, რომელიც ძალიან შეზღუდულია, ცოტა რთული იქნება ამის ლოგისტიკა. ბატონ ვახტანგ, აი თენგის ცერცვაძე იწყოს ბრიფინგს და ამას პირდაპირ ეთერში ვნახავთ ახლა ჩვენ. მოიცოთ თქვენ ღამის სვენაში ეს პატარა ბავშვები უშაობთ თუ? არა, მე ღამის სვენაში არ ვარ. ბატონთების. ბატონ პირდაპირ ეს ბავშვი ძალიან პატარა არ არის? არა. ბატონთების პირდაპირ ვარ და რომ გითხრათ, შეგვიძლია დავიწყოთ რომ გითხრათ დადასტურებულად ბოლო ინფორმაცია რა არის, რამდენი დაინფიცირებული დაემატა. თქვენ იცით ყოველ შემთხვევაში თქვენმა კოლეგებმა რომ სულ რაღაც 1 საათის წინ ჩავატარეთ წინა ბრიფინგი და მაშინ გითხარით რომ სულ 15 ინფიცირებული პაციენტი იყო საქართველოში და აი ამ ბოლო ისიც გითხარით რომ 23 პაციენტის მასალა იყო გამოსაკვლევად და ჯერ პასუხები არ ჰქონდა მიღებული. ბოლო 1 საათში დრამატულად შეიცვალა სიტუაცია. 8 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. 8 ახალი შემთხვევა, ასე რომ ამჟამად არის 23 ახალი შემთხვევა. ეს ახალი შემთხვევა 8, რომ გითხრათ, საიდან არიან ჩამოსულები არიან თუ საქართველოს მოქალაქეები ვინც ჩამოგახსენებთ. ერთი, მე ვინც ვიცი, ერთი არის ჩვენ სამართლოში წევს, მაგრამ პასუხი არ ვიცოდით მისი პიროვნება, რომელიც იმყოფებოდა კონტაქტში აი იმ იტალიიდან ჩამოსულ ერთ პიროვნებასთან, ვისგანაც კიდე 3 დასნებოდა სხვათა შორის. პაციენტი ნომერი 4 რომ დავაზუსტოთ. ნომერი 4 არა, მოდი ესე ვთქვათ, ნომერი 5. ნომერი 4 არა, ნომერი 4-ისგან არა, ნომერი 5-ისგან. ვინც ნომერი 4-თან ერთად იყო იტალიაში. ორი ოჯახი იყო იტალიაში და ამ ორი ოჯახიდან ერთ-ერთი წარმოადგენელი. და ეს ასრულებდა თავის მოვალეობას შრომელი კაცია მოვალეობას ასრულებდა, რაღაც სამუშაოში ასრულა და თვითონ როგორც ამბობს, რაღაც ფული აიღო თავის საქმეში და ვარაუდობს, რომ ამ ფულით შეიძლება გადაედო. ეს არავინ არის ის ზუსტად. სავარაუდოდ ბანკნოტების გადაედო. ასე ვარაუდობს და ისე ახლა ვინ იცის ახლა ვინ აღიდგენს ყველაფერს ზუსტად ახლა ეს ბანკნოტით გადაედო თუ ლაპარაკის დროს თუ როგორ ძელი სათქმელია, მაგრამ ეს კაცი ერთი არის ასეთი. დანარჩენ თენგის პაციენტი ნომერი 5 რომ დავაზუსტოთ, გეფას თანამშრომელი იყო. მე არ მაქვს უფლება პერსონალური ინფორმაციის გაცემის. შეიძლება პაციენტ ნომერ 4-ს ვისგანაც დაინფიცირდა სხვა პაციენტებიც. აი ახალი შემთხვევები, 8 ახალი შემთხვევა არის თუ არა დაკავშირებული პაციენტ ნომერთან. პაციენტი 4, 5, 6, 7, 8 ეს იყო ერთად იმოგზაურეს იტალიაში. 5 კაცმა. და დანარჩენი ინფიცირებულები, ახალი შემთხვევები ამ 6 კაცისგან არიან. არა, ყველა არა, ნაწილი მათგან არის, ნაწილი თქვათ ზოგიერთი ესპანეთში იყო, ზოგიერთი კიდე სხვა და მე გეტყვით ახლა, ყველა არა, მათგან არის 1, 4, 5 კაცი. ახლა 5, ერთი ხო გითხარით, რომ სამუშაოში ასრულა რაღაცა. ხოლო 5 ადამიანი, აი ეს ყველაზე საინტერესოა, 5 ადამიანი გამოვლინდა ახლა დადასტურებული შემთხვევა იმყოფებოდნენ თვით იზოლაციაში, არა ჩვენ საავადმყოფოში, თვით იზოლაციაში და არის იმ ჯგუფის წარმომადგენელი, რომლის ერთი წარმომადგენელი ჩვენთან წევს უკვე მერვე დღეა. ახალგაზრდა ქალი, რომელიც ჩვენთან წევს უკვე მე-7 თუ მერვე დღეა და რომელიც მაშინ დადასტურდა 7 დღის წინ, ესენი მაშინ იყვნენ გამოკვლეული და მაშინ არ დადასტურებულა. იმყოფებოდნენ თვით იზოლაციაში, ანუ ინკუბაციური პერიოდი არ იყო გასული და ეხლა დაუდასტურდათ მას შემთხვევაში. ანუ ჩვენ ეხლა გვაქვს
ორი დიდი ჯგუფი, რომლებაც სხვადასხვა დროს იმოგზაურეს იტალიაში. ერთი ჯგუფი, ის ახალგაზრდა ქალი, რომელიც იწვა ჩვენთან და მასთან ერთად ყოფი ეს 5 ადამიანი, მე არც კი ვიცი ჯერ ესენი ვაჟებია თუ ქალებია და კიდევ ის 6 კაცი, ვინც აი ნომერ 4-თან ერთად მოგზაურობდა. ეს 5 ადამიანი, ვინც თვითიზოლაციაში იმყოფებოდა, რამდენად სწორად ასრულებდნენ თვითიზოლაციის მოთხოვნებს და ხომ არ არის საშიშროება, რომ კიდევ დამატებით სხვა ადამიანებიც დაიმკვიდროს? ეგ არავინ არ ვიცით. ამას ეპიდემიოლოგები ამოწმებენ და რამდენად ასრულებდნენ თვითიზოლაციის მოვლენებს, იმედი ვიქონიოთ, რომ ასრულებდნენ, იმიტომ რომ იცოდნენ მათ, რომ მათი გუნდის წევრი ერთი უკვე იყო დაინფიცირებული. აი ეს რომ არ ცოდნოდათ, უფრო შეიძლება თავამებიყოფენ. მათ იცოდნენ, რომ ერთი მათი გუნდის წევრი იყო დაინფიცირებული. ეხლა მათ კონტაქტებს, თავის მხრივ ამათ კონტაქტებს იკვლევენ. მაგრამ კარგი ის არის, თუ ამას კარგი ქვია, როცა ინფიცირებული შემთხვევები იზრდება, რომ ჯერ ინფექციის შიდა გადაცემები არის მინიმალური, სულ 4 შემთხვევა შიგნით გადაცემის. ამ 23-დან დანარჩენი ყველა დაინფიცირდა გარეთ. ბატონ თენგიზ, დღეს ჩამოყვანილი, წეღან ჩამოყვანილი მოქალაქეებიდან რომელიმე მდგომარეობაზე რომ გითხრათ, ან მათი მდგომარეობა როგორია და როდის ჩაუტარდებათ, არაფერი არ ვიცი, იმიტომ რომ მე რო თქვენ გელაპარაკებოდით, თვითონ მაშინ დაჟდა. მათ დახვდებოდნენ ეპიდემიოლოგიის სამსახურის წარმომადგენლები. ისინი სპეციალურად ემზადებოდნენ ამისთვის რამოდენიმე დღე. მათ დღესვე ჩაუტარდებათ. ყველა მათგანი კარანტინში გაწესდა. 100-ია გადაწყვეტილება. როგორია მათი მდგომარეობა და კიდევ ეგ არ ვიცი, ახლა დაჟდა თვითმფრინავი, არ ვიცი. მე უკვე თქვენთან ვიყავი, როცა იქ თვითმფრინავი. კიდევ ერთი კითხვა მაქვს. თქვენ ახსენეთ, რომ მხოლოდ 4 შემთხვევაში დაგადაცემის და მინდა დავაზუსტოთ, ეს 4 შემთხვევა, 4 ან 5 შიდა გადაცემის შემთხვევა დაკავშირებულია გეფას თანამშრომელთან პაციენტ ნომერ 4-თან? არა, 4-თან არა. სხვას. მაგრამ გეფას თანამშრომელთან. დიახ, 4-თან არა. ბატონო თენგიზ, იმ პაციენტების მდგომარეობა დამატებითი რეკომენდაციები არის თუ არა მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციიდან? დამატებითი რეკომენდაციები არაფერი, გარდა იმისა, რომ საქართველოს მიმართ არის მხოლოდ ყველა პუნქტში მოწონება, რომ სწორად ხდება ყველაფერი. ბატონო თენგიზ, იმ პაციენტების მდგომარეობა როგორია, რომლებიც იმყოფებიან ახლა ინფექციით? აი, მდგომარეობაზეც რო გითხრათ. მდგომარეობა მათგან ერთის მძიმეა, ამას სულ ვამბობ. რამოდენიმე ესეთი საშუალო სიმძიმის, ანუ იმათი, ვისაც აქვს ორქული პნევმონია, მათი მდგომარეობა მაინც განიხილება როგორც მძიმე ან საშუალო სიმძიმის. უმეტესობის მსუბუქია. ბატონ თენგიზ, გვაქვს ინფორმაცია, გავრცელდა უკვე, რომ დღეს ახლა ჩამოყვანილი ადამიანებიდან რამდენიმეს აღენიშნება მაღალი ტემპერატურა. აი რომ გითხრათ. არ ვიცი ამის, აი ახლა ჩამოყვანილებზე ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მე თქვენზე ნაკლები ვიცი. არის საშუალება, რომ მათი ყველას განთავსება მოხდეს? არა, თუ მათ მაღალი ტემპერატურა აქვს, მათ საავადმყოფოში მოიყვანებენ. თუ ტემპერატურა აქვს, საავადმყოფოში მოიყვანებენ. ის მოქალაქეები, ვინც მესამე ქვეყნის გადმოვიდნენ, არიან თუ არა აღრიცხულნი და შესაბამისი ზომები მიღებული? როგორც მე ვიცი, არიან, მაგრამ ახლა აბსოლუტურად ყველა არის ძალიან ძნელია უკვე როდესაც ეპიდემია გავრცელდა მთელ მსოფლიოში და ელვისის სწრაფით ვრცელდება ევროპის ცივილიზებულ ქვეყნებში, ესპანეთში, გერმანიაში, საფრანგეთში უკვე გადააჭარბა 1000, ესე იგი, როცა ეს ასე ვრცელდება, იმისი თქვა, რომ ყველა არის, ვთქვათ, მეტვალყურეობის ცოტა ძნელია, მაგრამ შეძლების სამებრ ყველას ელოდებით გაზრდას რაოდენობა. რა თქმა უნდა. ბატონ თენგიზ, ის ადამიანები, ვინც არ ღვევენ თვითიზოლაციის წესებს, რა ემუქრებათ მათ და აი რეკომენდაციებიც ამ ჯერჯერობით რაიმე სამართლებრივი ზომები მათ მიმართ არ არსებობს. არსებობს მხოლოდ ზეობრივი მორალური, ვთქვათ, პასუხისმგებლობა. ბატონ თენგიზ, თქვენ თქვით, რომ 23-დან მხოლოდ 4 შეიძლება იყოს შიდა გადაცემის. აი ამ ახალი 8-დან რამდენი არის შიდა გადაცემის რომ გითხრათ? ამ ახალი 8-დან მე რომ ვიცი, ერთი არის, აი ის ვინც ხელოსანი იყო, ერთი არის, 5 ნამდვილად არ არის და ბოლო ორის არაფერი არ ვიცი, იმიტომ რომ შალვასთან ვიჯექი, როდესაც მოვისმინეთ ყურსასმენში, რომ კიდევ 2 დაემატა. ანუ ისინი არ ვიცით ისინი არ ვიცით, დიახ. ისიც არ ვიცით, ჯერ ჩვენთან მოვლენ თუ სადარიან. პანდემიის საფრთხე თუ არსებობს, ბატონ თენგიზ, ამ ჟამს. ამას ხშირად ვეკითხებიან და პანდემია ცოტა არ არის ძალიან მყარად ჩამოყალიბებული დეფინიცია. ოფიციალურად საფრთხე კი არ არის პანდემია. პანდემია ქვია ეპიდემიას, რომელიც გავრცელდება 2 ან მეტ კონტინენტზე. საქართველოში პანდემია ესეთი არ არსებობს. პანდემია ქვია მსოფლიო ეპიდემიას. პანდემია სიტყვა ქვია მსოფლიოში გავრცელებას. იქ არ აინტერესებს საქართველოშია თუ სხვაგან. ოფიციალურად ამ კრიტერიუმით პანდემია, მაგრამ ჯანმოს ჯერ არ დაუქვევია სახელი პანდემია. ის ამბობს, რომ არის პანდემიის საფრთხე. ეპიდემია თავისთავად არის და ბევრ ქვეყანაში. ესე იგი, პანდემიას ჯანმო
აი ინახავს ამ ტერმინს, როცა აი ამ ბევრ ქვეყანაში ბევრი ადამიანი გახდება ავად. თუმცა ოფიციალური დეფინიციით არის პანდემია, მაგრამ ჯანმოს კიდე თავისი რაღაც კრიტერიუმები აქვს, თავის ფილოსოფია აქვს. თუ რა დროს თქვას, რომ არის პანდემია, ესე იგი. მაგრამ პანდემიის საფრთხე რომ არის, ამას ამბობს. მოწყვლად ჯგუფებზე თან დაკავშირებითაც რო გითხრათ აი მოწყვლადი ჯგუფები ეს არის მაგათ მიმართ უნდა იყოს რეკომენდაციები, თორე ახალგაზრდებს თხოვ რომ ნუაყვებიან პანიკას და ნურაფის ეშინიათ. ესე იგი რა მოხდა? ნუ გახდება ავად, არ არის კარგი, მაგრამ გახდება ავად და მორჩება ჩვენ როგორც გრიპისგან მორჩება. 50 წელს ქვემოთ ასაკში მხოლოდ 0.6%-ია სიკვდილობა. არ არის ეს კარგი, მაგრამ იგივე სიკვდილობაა გრიპის დროს და არავინ ამის გამო ეხლა ვთქვათ წინასწარ არ ვწვევით არავინ. რეკომენდაცია ძირითადად 50 წლის, არა, ყველას მიმართ, მაგრამ 50 წლის მიმართ ის რეკომენდაციები, რასაც ჩვენ ყველას მიმართ გავხსენებთ, უნდა შესრულდეს კაცმა. კიდევ ერთხელ ეს არის რომ აი მათმა 50 წელს გადაცილებულა განსაკუთრებით 60 წელს, განსაკუთრებით 70 წელს, რაც უფრო მეტი გადაცილებულებმა უნდა მკაცრად დაიცვალეს, უნდა დარჩენ სახში თავი მოარიდონ საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში წასვლას განსაკუთრებული აუცილებლობის გარეშე, თუნდაც ეს იყოს ქორწილი, ქელეხი და სხვა. ესე იგი, გარდა ამისა, უნდა რომ ამას ბევრს ეღიმება, რომ ხელების ხშირიდან აი უნდა დაიბანონ ხშირად ხელები, ვინაიდან ეს ინფექცია ვრცელდება კონტაქტური გზით და მე შემიძლია ვთქვა, რომ შეიძლება უფრო მთავარი გზა კონტაქტური გზაა, ვიდრე წვეთოვანი. თუმცა ორივე მნიშვნელოვანია, მაგრამ მაინც. და აი ეს ზოგადი უნივერსალური წესები უნდა მოერიდონ, თუ არის ეჭვი, ვინმე არის ინფიცირებული, ან ჩამოსული იტალიიდან, ან ესპანეთიდან, ან საფრანგეთიდან, ან კორეიდან, ან ჩინეთიდან, მათ უნდა, ანუ ის რაც ყველამ უნდა გააკეთოს 40 წელზე მეტი ასაკის ადამიანმა უნდა გააკეთოს უფრო ზედმიწევი. ბატონ თენგის პირდაპირ ეთერში ვართ რომ მიპასუხოთ თუ შეიძლება რომ მიპასუხოთ ამ დროისთვის თუ არის საშუალება რომ დღეს ახლა ჩამოყვანილი ყველა პაციენტის განთავსება საჭიროებისამებრ მოხდეს საკარანტინო ზონებში ან თუნდაც ინფექციური საუყობის ბოქსირებულ განყოფილებაში თუ მათ ეს დაჭირდებათ დღეს ვინც ჩამოიყვანეს თუ არის საშუალება რომ ყველა პაციენტი მხოლოდ ვისაც დაჭირდება დიახ ინფექციური რაოდენობრივად არის საკმარისი ადგილი. ნუ გააჩნია ახლა იმ 200 კაციდან ვინც ჩამოვიდა თუ 100 იქნებავთ მაშინ ის ჩვენ საავადმყოფოში ვერ უთავსდება, მაგრამ ჩვენი საავადმყოფოს გარდა კიდე 3 კლინიკაა მზად. ეს არის ბოჭორიშვილის კლინიკა, ეს არის გორის ჰოსპიტალი, ეს არის საჩხერის ჰოსპიტალი და კიდევ რამოდენიმე კლინიკაა მზად. მარტო ჩვენზე არა, უბრალოდ ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე და იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ მიჩვეული ვართ ასეთ ეპიდემიების დროს მუშაობას, პირველ რიგში ჩვენთან თავსდება, თორე თუ ჩვენი შეივსება და ჩვენი რესურსი არის დაახლოებით 50 პაციენტი, თუ ეს 50 ახლა ჯერჯერობით ჩვენთან იყო სულ 14, ახლა დაემატა მე რამდენიც ვიცი 6, ის ბოლო 2 არ ვიცი, 6 დაემატა და გახდა 20, ჯერჯერობით ეს არაფერია 20 პაციენტი, ჩვენ კიდე შეგვიძლია ერთი ამდენი მივიღოთ. თუ ახლა თქვენ რომ ბრძანეთ იტალიის შემოს იქ შეიძლება ნახევრად თვითმფრინავი იყოს. გითხარით რომ მინიმუმ 3 კლინიკა მზად არის, ბოჭორიშვილის კლინიკა, გორის ჰოსპიტალი, საჩხერის კლინიკა, კიდე სხვები. შეხება ლუგარის ლაბორატორიას, ამაზეც რომ გითხრათ, არის თუ არა ამ დროისთვის საკმარისი ტესტების რაოდენობა? ეს მათ უნდა გითხოთ, მაგრამ მე რამდენად ვიცი, საკმარისზე მეტია ტესტების რაოდენობა. მათ დაჟე ბოდიშვიხტი ამ რუსული სიტყვისთვის მათ გეგმავენ რომ ჩვენ გადმოგხსენ ტესტების გარკვეული რაოდენობა, რომ მოხდეს დივერსიფიცირება გამოკვლევის, რომ მარტო იქ აღარ ხდებოდეს გამოკვლევა. ბატონ თენგის, თქვენი ინფორმაციით, ანუ ვიზაც გაქვთ ინფორმაცია, ასაკი ხომ არ შემცირდა ან გაიზარდა იმ არ შემცირებულა, არც გაზრდილა, ჯერჯერობით ჩვენთან ხანდაზმულების საბედნიეროდ არ არის და რატომ? ნაკლებად მოგზაურობენ, ესე იგი, ამ იტალიაში და სხვაგან, ესე იგი, ჯერჯერობით ასაკობრივი ჯგუფები იგივეა რაც იყო. პასუხს რამდენს გაიუდებით თუ არა? ეხლა მეც აღარ ველოდებით. მეც არა, დღეს არ ველოდებით მას. ისე გადაგზავნილია. დღეს არა, დღეს არა. არა, ალბათ იმათ აუღებდნენ თვითმფრინავი ჩამოსულ ხალხს, მაგრამ ჩვენ არ ველოდებით. მოლოდინის რეჟიმში რამდენი ადამიანია ეხლა უკვე? მე არ ვიცი თვითმფრინავი რო ჩამოფრინდა, სხვები არ არის. არა, მოლოდინის რეჟიმსაც უძახით, რომ ანალიზი ავიღოთ, თორე კარანტინში არიან, როგორ არა იქ 160 თუ რაღაცა კაცია. კიდევ ერთხელ რომ დავაზუსტოთ მაყურებლისთვის ბატონ თენგის, დღეს ვინც ჩამოვიდნენ წეღან, მათ ანალიზი დღესღამევე ჩაუტარდებათ თუ კონკრეტულად? ვერ გეტყვით ამას, იმიტომ რომ ჩვენ არანაირი შეხება ამასთან არ აქვს. სავარაუდოდ კი.
სავარაუდოდ. სავარაუდოდ დღეს ჩავუშვი. სავარაუდოდ. დიდი მადლობა. მადლობა დიდი. ეს იყო თენგის ცერცვაძე, მან თქვა რომ 8 ახალი პაციენტი გამოვლინდა კორონავირუსით დაავადებული და ქალბატონო მაია თქვენგან იქნება საინტერესო კომენტარი, ან წეხან რაზეც ვლაპარაკობდით რომ ან წყარო დადგენილია ხო, როგორც თენგის ცერცვაძემ თქვა, აი ესეთი რას ეძახით, როდესაც არ იცით გადაცემა საიდან მოხდა. ანუ აქ ლაპარაკია შემოტანილ შემთხვევებზე და მათთან ასოცირებულ შემთხვევებში. ანუ ჯერ ისეთი შემთხვევა, რომ წყარო არ ვიცოდეთ საიდან გავრცელდა, ეს ჯერჯერობით არ არის, რაც თუ ამ ცუდ ინფორმაციაში რაც შეიძლება იყოს კარგი, არის ეს. ხო, აი იქ რამდენიმე დეტალი მაინტერესებს, აი ინკუბაციურ პერიოდზე ხა თქვა, რომ თენგის ცერცვაძემ რომ თავიდან ჩაუტარდათ ტესტირება, არ აღმოაჩნდათ, მაგრამ შემდეგ უკვე ჩაუტარდათ ხელმეორედ და აღმოაჩნდათ. ეს ერთი პირველი კითხვა, რამდენად აქვს აზრი სიმპტომების გამოვლენ თუ არა გაქვს სიმპტომები გამოვლენილი, მაშინ ჩაიტარო ეს ანალიზი და ინკუბაციის პერიოდი საბოლოო ჯამში რამდენია, იმიტომ რომ ვყითხულობდით რომ აი 5 დღეა, ეხა ბოლო ინფორმაცია ესეთი იყო, მანამდე ვიცოდით რომ 2 კვირა იყო. ანუ რა შეგიძლიათ გითხრათ ამაზე? ინკუბაციური პერიოდით დავიწყებ 2 კვირა არის მაქსიმუმი, თუმცა ერთეული შემთხვევები უფრო ხანგრძლივიც დაფიქსირებულა, მაგრამ 2 კვირა არის ის ლოგიკური ვადა, რომლის მერეც უკვე აღარ მოველით სიმპტომების განვითარებას. ეხლა ცოტა უფრო ახალი ინფორმაცია გაჩნდა, მოკლდება ინკუბაციური პერიოდი 4-5 დღე. ძირითადი ნაწილი ვლინდება აი ამ ფარგლებში 4-5 დღე, 14 დღე არის მაქსიმუმი. რაც შეეხება დიაგნოსტიკას, აი ძალიან ბევრი მირეკავს და უნდა აი ესე უბრალოდ გამოკვლევა სიმპტომების გარეშე, აინტერესებთ ხომ არა აქვს კორონავირუსი, ან ქონდა კონტაქტი და აინტერესებს. საქმე იმაშია, რომ ეს იქნება მოჩვენებითი თავის დამშვიდება. ამიტომ იმ ადამიანებში ტესტირებას, სადაც არ არის არავითარი სიმპტომები, დიდი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ შეიძლება ვირუსი უკვე ქონდეს, ის კონცენტრაცია არ იყოს ჯერ მიღწეული, რომ გამოვლენადი იყოს გამოკვლევისთვის და მაინც დაიწყოს სიმპტომები. ამიტომ აი ასეთ კვლევებს, როდესაც არ არის კლინიკური ჩვენება, ანუ არ არის სიმპტომები, დიდი მნიშვნელობა არ აქვს და ჩვენი თანამემამულეები ნერვიულობენ იმაზე, რომ აი რაღაც სურვილი აქვთ ძალიან დიდი მასიურად ახლა ეს ტენდენცია რომ ჩაიტარონ გამოკვლევები და რომ ვერ იტარებენ ძალიან შფოთავენ. თუ არ არის გამოხატული კლინიკური სურათი, გამოკვლევა საჭირო არ არის და დავუშვათ რომც გამოვლინდეს, აქაც ნუ გასაგებია რომ იქ ლაპარაკი იქნება სხვების დაცვაზე და ეს ადამიანი უნდა იყოს იზოლაციაში, თორე ისე მკურნალობას თუ შეეხება, ანუ მის ჯანმრთელობას, არავითარი მკურნალობა მაინც არ არსებობს თუ ადამიანს არ აქვს სიმპტომები, შესაბამისად, როგორც ვიცით, არ არის სპეციფიური მედიკამენტი და ამ ადამიანს მაინც არაფერი არ ჩაუტარდება მკურნალობა და ამიტომ იმის შიში რომ რაღაცა უგვიანდება და დროულად დახმარებას ვერ მიიღებს სამედიცინოს, ესეც არ არის, იმიტომ რომ სამედიცინო სერვისების მნიშვნელობა იწყება იმ მომენტიდან, როცა იწყება კლინიკური გამოვლინებები. ანუ ექიმი მკურნალობს იმ გამოვლინებას ან გართულებას, რომელიც დგება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმიტომ რომ თვითონ ვირუსს არ აქვს ხამალი. აი ერთი კითხვა კიდე ქალბატონო მაია, აი ხა ჩემი პროდიუსერიც მწერს რომ მის ქმარს 37 აქვს და უკვე ისტერიკა დაეწყო. მე მქონდა რამდენიმე დღის წინ ზუსტად იმ დღეს, როცა რამდენიმე ახალი შემთხვევა გამოვლინდა სიცხე და მაშინვე გვეწყება გასაგები ადამიანურია პანიკა გვეწყება რომ აი რამე ხო არა გვაქვს. აი ასე თქვენი რჩევა რა იქნება იმ ადამიანებისთვის, ვისაც არ ქონია შემხებლობა, ნუ ყოველ შემთხვევაში ზუსტად იცის რომ ნუ ეხლა შეიძლება ვიღაცამ დამალა, მაგრამ იცის რომ ესეთ ადამიანებს ჩამოსულ ადამიანთა შემხებლობა არ ქონია და ნუ სიცხე აქვთ და ახველებთ. პირველ რიგში უნდა გავიხსენოთ, რომ მარტის ბოლომდე მაინც ჯერ კიდევ არის გრიპი. სხვათა შორის ყველა იმ ადამიანში, ვინც ესე მირეკავს, მომართავს და ნერვიულობს, დიაგნოსტიკით ვლინდება A ან B ტიპის გრიპი. ეს დაგვავიწყდა და მიგვავიწყდა. სხვათა შორის ძალიან გვაკრიტიკებენ გრიპს, რომ ვახსენებთ უკვე, იმიტომ რომ არ მოწონს არავის ამ გრიპზე ლაპარაკი და არის ეს გრიპი თავისი ლეტალური შემთხვევებით და რა გავაკეთოთ ახლა, რაც ნამდვილი პრობლემა არის. ამიტომ გრიპზე დიაგნოსტიკა და ხშირ შემთხვევაში ეს აღმოჩნდება, რომ არის გრიპი და ჩვეულებრივ მოვექცეთ როგორც სტანდარტულ სასუნთქი გზების ინფექციას, როგორც ვიქცეოდით აქ. ანუ აქ ამ ჯერჯერობით სანამ ვიცით და დღესაც დადასტურდა
რომ შიდა გადაცემა არ ხდება და უფრო ჩამოსულებს აქვთ ან მათთან ვინც კონტაქტში იყო იმ ხალხს აქვს ჯერჯერობით ეპიდემიოლოგიური თქვათ ისტორია თუ რა ქვია არის მნიშვნელოვანი ხო იმისათვის რომ რაღაცა ამნერვიულდეთ ხო თუ არა გვაქვს შეხება ჩავთვალოთ რომ ეს არის ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ეს არის გრიპის თუმცა რა თქმა უნდა ამის საჭიროება ნელ-ნელა დადგება როდესაც მოიმატებს შემთხვევები, რომ სიმპტომების დროს ექიმს გაახსენდეს როგორც ერთ-ერთი დაავადება კორონავირუსული ინფექცია და შესაძლებლობა გაჩნდეს იმისა, რომ როგორც ახლა გრიპზე ვატარებთ გამოკვლევას, ესე შეგვეძლოს რუტინულად პაციენტებს ჩაუტაროთ გამოკვლევა, იმიტომ რომ უკვე ცოტა ხანში ამ ეპიდემიოლოგიური ანამნეზის თუ ისტორიის დევნას უკვე დიდი მნიშვნელობა არ ექნება. ჯერჯერობით იყო ხო, ალბათ რამდენ ხანში ველოდებით ზურა ვახტანგ ამ რაღაც ყველას აქვს პიკი ხო? ეხლა აი რა როგორ გამოიყურება დღევანდელი ვითარება პიკს როდის მიაღწევს ჩვენთან მდგომარეობა ამ მიმართულებით შეგვიძლია სხვა მოდელები რითაც ითვლება თქვათ ინფექციის გავრცელება მათ ბევრი ფაქტორია როგორც კლინიკური ისე ეპიდემიოლოგიური ისე სოციალური კონტაგიოზურობა გადაცემის სიხშირე და ეს შემდეგ თქვათ კორონავირუსთვის ვიცით რომ ერთ ადამიანს პირობითად შეუძლია დაასნებოვნოს თქვათ 2.3 ადამიანი ბევრი მათემატიკური ფორმულა მაგრამ ეს უფრო სავარჯიშოებია რითაც ჩვენ შეგვიძლია პრედიქცია გავაკეთოთ თქვათ მაქსიმალური გავრცელების და მაქსიმალური ავადობის თქვათ ამერიკის შეერთებულ დაახლოებით ელოდებიან მაისის ბოლოს გარკვეულ ლოგიკას თუ მივიდგებით ჩვენთან სავარაუდოდ ეს უნდა იყოს მარტის ბოლოს თქვათ მაქსიმალურ რაოდენობით თუმცა ამისი ცალსახად თქმა რომ ჩვენ თქვათ რაღაც კონკრეტულ თარიღს კონკრეტულ რიცხვს ვიტყვით სადაც მივაღწევთ პიკს და იმის მერე დაიწყება ქვემოთ ჩამოსვლა სამწუხაროდ ამის მოდელების საშუალება ჯერ არ აქვს მე ამას დავაკავშირებდი ამ პროგნოზების აუცილებლობას ჩემი აზრით ამას აუცილებლად უნდა აკეთებდეს ჯანდაცვის სამინისტრო და მთავრობა ერთად რატო? იმიტომ რომ პრაქტიკულად ძალიან მნიშვნელოვანი იქნება არ გამოგვეპაროს ერთი წერტილი, როდესაც ჩვენ გგონია რომ ჯანდაცვის სისტემა ჯერ კიდევ არ არის გადატვირთული, ჯერ კიდევ გვაქვს საკმარისი რესურსი ჯანდაცვის სისტემაში და შესაბამისად შეგვიძლია რომ არ შემოვიღოთ მკაცრი წესები და შესაბამისად არ მივიღოთ უფრო მეტი ეკონომიკური ზიანი, აი ვთქვათ ქვეყნის ჩაკეტვით და ასე შემდეგ. ამიტომ აი ამ ორის ბალანსი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მაგალითად რამდენადაც მე ხვდები იტალიაში ეს წერტილი ხელიდან გაუშვეს, ანუ ეგონათ რომ არ არის საჭირო ქვეყნის ჩაკეტვა, იმიტომ რომ იტალია ტურიზმზე არის დამოკიდებული და ეს მათი ეკონომიკის მნიშვნელოვანი ნაწილია. ამიტომ ჩათვალეს რომ ჯანდაცვის სისტემაში რესურსი არის რომ ეს ჯერ კიდევ არ ჩავკეტოთ, უცბად აღმოაჩინეს, რომ უკვე იმდენად გაექცათ ხელი და რომ ჯანდაცვის სისტემა იმდენად გადაიტვირთა და სიკვდილიანობა აქვთ 200-ზე მეტი არის 300-ზე მეტი დადასტურებული შემთხვევა, ერთ დღეში ჰქონდათ თქვათ რამდენიმე ათეული, შესაბამისად და მაინც მოუწიათ ჩაკეტვა. ანუ ერთი რამ უნდა რითი უნდა მიხვდე ამას? ეს ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული, გარდა სამედიცინო ფაქტორებისა, რადგან ვახტანგმა ილაპარაკა, დიდი მნიშვნელობა აქვს მოსახლეობის სიმჭიდროვეს. ეს არის კონცენტრირებული ერთ ქალაქში დიდი მოსახლეობა, სადაც გადაცემა მეტია თუ უფრო ნაკლები და ნაკლები არის კონტაქტი ადამიანის. ძალიან ბევრი ფაქტორია, არა მარტო სამედიცინო, არამედ სოციალური ფაქტორი და შესაბამისად ეს არ უნდა გამოეპაროს მთავრობას ეს წერტილი, იმიტომ რომ ეკონომიკურ ზიანს ჩვენ ვიღებთ უკვე. ჩვენ ოდნავ მოგვიანებით ეკონომიკაზე. და აი როცა ამ წერტილზე ვლაპარაკობ, ამ წერტილში გულისხმობ კაცრ ზომებში გულისხმობ სკოლების გახსნას, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და თუ კი სკოლები დღეს დაკეტილი გვაქვს და ხედავთ რომ შემთხვევები იმატებს, მაშინ მე მხარს დაუჭერდი, მაგრამ ამაზე სპეციალისტებმა კიდე უნდა თქვან თავიანთი სიტყვა, მაინც დაუჭერდი იმას, რომ არა უბრალოდ სკოლები და უნივერსიტეტები და აქ უკლებლივ ყველა, არა მარტო სახელმწიფო, არამედ კერძოებით. მაგრამ იგივე თქვა ფეხბურთის კლუბებს ავიღებთ, თუ სპორტულ კლუბებს ავიღებთ, თუ სხვა წრეებს, სადაც ბავშვების რაოდენობა ბევრია, ხო? რაღაცა ეტაპზე შეიძლება დღეს ამას არ თვლიდნენ თქვათ დაავადებათა კონტროლის ცენტრი საჭიროდ, მაგრამ თუ შემთხვევები იმატებს და უყურებთ მომდევნო დღეებს, მაშინ
იტალია გვეუბნება, იტალიის მაგალითი, რომ მაინც მოგვიწევს კაცრი ზომის მიღება. ოღონდ როცა უკვე ჯანდაცვის სისტემა გადატვირთულია. აი გადატვირთვაზე ოდნავ მოგვიანებით, კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანია ეს დავიმახსოვროთ ეს თემა და გავაგზავნებთ. მანამდე აი მაინც ყველას აინტერესებს, რითი განსხვავდება ეს ვირუსი გრიპისგან, ну გრიპიც ხშირ შემთხვევაში შეიძლება ლეტალური იყოს, როდესაც ის ეხება ადამიანებს, რომელსაც ქრონიკული დაავადებები აქვთ, ასაკოვან ადამიანებს და აქამდე იყო ინფორმაცია, აი დამშვიდების ერთ-ერთი გზა იყო, რომ აი გავს გრიპს, ნუ გეშინიათ, ნუ პანიკობთ, ჩვეულებრივი. ხო, ესეც ხო. მაგრამ აი რა განასხვავებს, მე დავახტანგე რაც მოვასმენინე სპეციალურად ცნობილი ვირუსოლოგის ინტერვიუსაც ამბობს, რომ განსხვავება ის არის, რომ ინფიცირებას ზრდის ეს ვირუსი, ხო? აქ მაღალი, თუმცა გრიპთან და სხვა ვირუსებთან გავრცელება მაღალი აქვს და რელევანტური არ არის, იმიტომ რომ ეს თავისთავად კორონავირუსი და მისით გამოწვეული პრობლემები არის თავისთავად ძალიან დიდი პრობლემა. და რეალურად არანაირი ღირებულება მისი გრიპთან შედარებას ან თქვა სხვა საუკუნისწინანდელ ინფექციებთან შედარებას. ეს ანალიტიკაში ალბათ რომ ეს არის პანდემია. ხა ჯანმო ხვალ გამოაცხადებს ზეგ თუ ერთი კვირის მერე, ნუ ფაქტია რომ პანდემიის დეფინიცია არის, როდესაც ყველა კონტინენტზე და მსოფლიოს უმრავლეს ქვეყანაში გავრცელდება ინფექცია და ნუ ფაქტიურად ეს კორონავირუსის შემთხვევაში ესე. მაგრამ ეს სიტყვაც რაღაცა იმას იწვევს პანიკურ შიშს. არაფერი პანიკური შიში არ ჭირდება, როდესაც ანუ საქართველოში პანდემია ვერ იქნება. პანდემია ჩვენ უკვე ეპიდემია გვაქვს და პანდემია იქნება, როდესაც მოიცავს მსოფლიოს უმრავლეს ქვეყანას. ჩავთვალოთ, რომ კორონავირუსის პანდემია. შესაბამისად, ჩნდება მოთხოვნილება იმისი, რომ სხვა პანდემიებს შეადარო, იმიტომ რომ ტენდენციას SARS, MERS, ხო? SARS-ი და MERS-ი პანდემია არ იყო საბედნიეროდ, იმიტომ რომ ლოკალიზება მოხდა მათი და იყო ძალიან ლოკალური ინფექციები, მე-6 ფაზები არსებობს. ჩინეთში MERS-ი გაჩნდა ახლო აღმოსავლეთში. და მათი ეს იყო სრულად ლოკალიზებული ინფექციები. ანუ პანდემია არის ეგრეთ წოდებული მე-6 ფაზა, ინფექციები გადადის ფაზიდან ფაზაში და მე-6 არის ბოლო პანდემია. მე-6-მდე ვერ მივიდა საბედნიეროდ, თორე იმ ლეტალობის მაჩვენებლებით, რაც მათ ჰქონდათ, ბოლო ფაზაზე რო გადასულიყო, ეს იქნებოდა მართლა ქვეყნის დასასრული. ამიტომ, რადგანაც SARS-ის და MERS-ის თვისებები ნაკლებად აქვს ამას, ადარებენ უფრო H1N1-ის, იმიტომ რომ ბოლო პანდემია ეს გქონდა. და არსებობს ბევრი განსხვავება და ბევრი მსგავსება. ყოველ შემთხვევაში ძველი პანდემიების შედარება საშუალებას იძლევა, რომ რაღაც ტენდენციებზე ვილაპარაკოთ. რა ტენდენციები იკვეთება? H1N1-ის პანდემიას თუ შევადარებთ, დაიწყო მარტში და 11 ივნისს 2009 წლის ჯანმომ გამოაცხადა პანდემიათ უკვე. ზაფხულში იყო ვთქვათ უკვე პიკური სვლა და შემოდგომით ჩვენთან შემოაღწია უფრო მეტად ვთქვათ შემთხვევების აღმავლობა იყო შემოდგომით და ზამთარში დასრულდა. მაგრამ არ დასრულდა სულ. შემდეგი წლების განმავლობაში H1N1 ისევ რა თქმა უნდა გვიბრუნდებოდა, ოღონდ არა უკვე ამ მასშტაბით. შესაძლებელია ეს მოხდეს ამ ინფექციის შემთხვევაშიც. პირველივე წელს H1N1-ის პანდემიას შეეწირა 9 მილიონი ადამიანის სიცოცხლე. 500,000-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა მსოფლიოში. ამიტომ გრიპთან შედარება სულ არ ნიშნავს, რომ ასე ვთქვათ, მის საკეთილშობილებას საერთოდ არ ნიშნავს ამას. გრიპი იყო ესპანური გრიპიც, რომელმაც მეორე მსოფლიო ომის მსგავსი შედეგები მოიტანა. ამიტომ აი ამაზე რაღაც ის ბევრი ღიზიანდება, რატომ ადარებთ გრიპს. გრიპი არ არის სახუმარო თემა, ძალიან სერიოზული თემა და დღესაც ჩემთვის ახლა გრიპი არის ერთ-ერთი პრობლემა ყოველდღიურ პრაქტიკაში. გრიპის მქონე ადამიანები არ დაგვავიწყდეს, რომ ამ სეზონზე საქართველოში იყო ლეტალური შემთხვევები და არც თუ ცოტა, მაგრამ რაღაც ისეთი ის გვაქვს, რომ არა უშავს თუ გრიპით დაიღუპება ადამიანი, მთავარი კორონავირუსით არ დაიღუპება. გრიპი ძველია და ეს სიახლე გვაშინებს. აქ ორი მნიშვნელოვანი მომენტი ხარ, რაც მომხდა ყურში, ის არის, რომ ჯერ ერთი როგორ მკურნალობთ ამას, გამოიკვეთა, ხო? ეს არის შიშის ფაქტორს რო ზრდის, იმიტომ რომ ადამიანების ცნობიერებაში, როდესაც რაღაც ვაქცინა არსებობს, რაღაც მედიკამენტი შეიძლება ბოლომდე არც თუ ძალიან ეფექტური, მაგრამ მაინც მედიკამენტი, მაგალითად, ხო? მაინც რაღაც დაცულობის შეგრძნებას
განწყობას იწვევს და აქ გასაგებია ეს ერთ-ერთი სერიოზული ფაქტორია, რომ არ არსებობს ვაქცინა და არც ერთი დღეს არსებული მედიკამენტი ანტივირუსული, ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ ვიცით, რომ ამაზე მუშაობს, თუმცა რაღაც იმედის მომცემი ექსპერიმენტები, ყველა დღემდე არსებული ანტივირუსული პრეპარატის ფაქტიურად ეხლა მცდელობებია, რომ იქნებ რომელიმე მოერგოს ამას, იმიტომ რომ ახალი ფორმულის შექმნის დრო დღეს მსოფლიოს არ აქვს. ანტივირუსული პრეპარატების არსენალი ისედაც ძალიან ცოტაა, ეხლა ანტიბიოტიკების უდიდესი ჩამონათვალი არსებობს. ანტივირუსული ძალიან ცოტაა ისედაც და ნუ ფაქტიურად იქნებ რომელ მერს მაგალითად მოერგო ტრადიციული ძველი ინტერფერონი. არც ისეთი მაღალი, მაგრამ საკმაოდ ეფექტური იყო. ახლაც იმედოვნებენ რომ იქნებ რომელიმე მოერგო თავის დროზე. SARS-მა რაღაც ძალიან მარტივად მოხდა SARS-ის იზოლაცია და მალე დამთავრდა, აღარ გახდა აუცილებელი მედიკამენტური ჩარევა. სულ 8000 შემთხვევა იყო და დასრულდა რამდენიმე თვეში. იქ უფრო იზოლაციამ და კარანტინმა იმუშავა, უპრეცედენტო კარანტინი და იზოლაცია იყო SARS-ის დროს მართლაც. აი ეს ქმნის ძალიან ისეთ დღეს აი გართულების შემთხვევაში, ხო, როდესაც პნევმონია იწყება, ხო, ეს არის ყველაზე სერიოზული გართულება, მეორადი ინფექცია არის პნევმონია. თუ კიდე მეორადი ინფექცია სხვა არის, ხო? პაციენტების 5% მიდის კრიტიკულად. ამ 5%-ში არსებობს რამდენიმე გართულება, რომელიც თავისთავად რეანიმაციული, თქვა, რეანიმატოლოგიის კრიტიკული მედიცინის სპეციალისტებს არ არის უცხო. ეს არის რესპირატორული დისტრეს სინდრომი, ოხრივი პნევმონია, თიკლის უხმარისობა, სეფსისი, სეპტიური შოკი. ეს, თქვა, კრიტიკული მედიცინის სპეციალისტებისთვის ყოველდღიურობა. პრობლემა და სტრესი სამედიცინო სისტემისთვის აქ არის ორი მხრივ. პირველი, არ არსებობს ეტიოლოგიური წამალი, ეტიოლოგიური კურნალობა, ეს არის გამომწვევის კურნალობა, არ არსებობს როგორც მაიამძან, არ არსებობს ანტივირუსული კურნალობა, ჩვენ რეალურად ვებძვით გართულებებს და რეალურად ვებძვით იმ სიმპტომებს, იმ გამოვლინებებს, რასაც გვაძლევს ვირუსი, ეს ერთი და მეორე პრობლემა, რამაც სამედიცინო სისტემა სტრესში ჩააგდო, ეს არის ლოჯისტიკა და ერთდროული დატვირთვა ბევრი კრიტიკული პაციენტი. ისეთი დიდარი ქვეყნებიც კი, როგორც არის იტალია, რეალურად აი ეს კატასტროფული შედეგის მიზეზი იყო პაციენტების ერთდროული მოხვედრა. აი რა მოხდა იტალიაში? აი სამივეს აზრი მაინტერესებს. რატო იფეთქა ასეთი მასშტაბით ამ ვირუსმა, რომ ფაქტობრივად მთელი ქვეყანა ჩაიკეტა, ხო? სულ ძალიან რეალურად ქვეყანა არ ჩაიკეტა მაშინ, როცა ამისი გარკვეული თქვა საჭირო ხა რთული ალბათ იტალიაში არ მიუდგა. ეხა იქ კომენტარებია Facebook-ზე წამიკითხავს, რომ აი ჯანდაცვის სისტემას აბრალებენ, რაც ეხა ძალიან არასწორია, იმიტომ რომ გავს ვითარებაში არსებობს რამდენიმე სტრატეგია, რომელიც ცალ-ცალკე ერთობლივად თანმიმდევრობით უნდა იქნეს გამოყენებული. ერთ-ერთი მათ შორის არის შეზღუდვა ქვეყანას შემოღწევის. მეორე არის მისი შიდა გავრცელების შეფერხება. რეალურად ყველა ამ რგოლის თანავარზომიერი და თანმიმდევრული და დროული გამოყენება არის მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანია ზუსტად მაგიტომ, რომ ის დრო არ გაგვექცეს, რაც იტალიაში მოხდა, როცა მოხდა აფეთქება და სისტემა ამხელა დაწოლისთვის არ იყო მზად. ყველა განვითარებული ქვეყანა ემზადება ერთდროულად დიდი რაოდენობის და დიდი მოცულობის პაციენტების. ეს არის მთავარი გამოწვევა. თავისთავად კლინიკური გამოწვევა არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს პათოლოგიები, რასაც თქვა რეანიმაციაში მკურნალობენ და რითაც იღუპებიან, უცხო არ არის თავისთავად. მისი მკურნალობის მეთოდოლოგია არსებობს, ეს ყოველდღიურობა პრობლემა არის მომზადებელი პაციენტები, მომზადებელი სამედიცინო სტაფი, ინფექციური თვალსაზრისით ძალიან დიდი პრობლემა იყო თვითონ კოლეგების დასნებოვნება, ექთნების, ექიმების ხელი არ ყოფნიდათ კოლეგებს, თქვა იტალიაში, თქვა ჭიდა ჯგუფებში იტალიელი კოლეგები ამბობენ, რომ ლოჯისტიკურად ეს იყო კატასტროფა, ძალიან მძიმე სიტყვებით აღწერენ ამ ვითარებას. ლოჯისტიკურად როგორც მედიკამენტების მომარაგებით, სახარჯი მასალის მომარაგებით, ესევე ადამიანური რესურსის მომარაგებით. ენით აუწერელი რესურსი ჭირდება 1000 პაციენტს ერთდროულად რეანიმაციულ განყოფილებაში. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ იტალიური ჯანდაცვის სისტემა მოიკოჭრებს, ეს იმას ნიშნავს, რომ ასეთი მას მისი სისტემები და მისი ძალა. წარმოვიდგინოთ მთავრობის კაბინეტი, როდესაც პრემიერ-მინისტრი ეკითხება ჯანდაცვის მინისტრს, რა რეზერვები გააქვს. ოღონდ ეს თანაფარდობა უნდა იყოს დაცული, რომ პრემიერ-მინისტრს არ უნდა ეკონომიკის ისე შეფერხება, რომ ამან ძალიან დაარტყმას სამუშაო ადგილებს და ასე შემდეგ, მაგრამ ამავდროულად
ეს სიმკაცრე, ეხლა კარგად უნდა ვიცოდეთ, რომ ჩინეთი მაგალითად არ გამოდგება, იმიტომ რომ ჩინეთში პირდაპირ თქვა ავტორიტარული მეთოდებით მოხდა ისეთი რამ, რომ გააკეთეს ლოკალიზება, ხო? რომელმაც გაამართლა. ეს დემოკრატიულ ქვეყნებში აღქმული იქნება მოსახლეობის ნაწილის მიერ, როგორც ადამიანის უფლებების შეზღუდვა და შესაძლებელია ამან უკვე ეფექტი მოგვცეს, იმიტომ რომ ჩვენ მოქალაქეების ლოიალობა რომ დაემორჩილონ მთავრობის რეკომენდაციებს ასევე გვჭირდება, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია. ესეც იყო ალბათ ფაქტორი იტალიაში, ხო, რომ არასერიოზულად მიუდგნენ ამ პრობლემას. ნუ მე არ ვიტყოდი რომ არასერიოზულად. ადამიანებზე ვამბობ ეხა კონკრეტულად, ეხა თუ ის არის რომ ჩვეულებრივი გრიპი არაფერს არ მიზავს და არ დავიცავ იმ რეკომენდაციებს, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, ხო? ამიტომ მგონია მე რომ არ უნდა ჯანდაცვის სისტემა არ უნდა მივიყვანოთ, რაც წეხანაც თქვი და ვახტანგმაც არ უნდა მივიყვანოთ ისეთ გადატვირთვამდე. მით უმეტეს, ეხლა ერთ რამეს გაუსვენ ხაზს, რომ ჩვენ ისედაც ქვეყნის ჯანდაცვის სისტემის ერთ-ერთი პრობლემა არის. ხო და ზურა, მაგაში ჩაგეკითხები, აი თქვაც ერთ ჩვაცემ, რომ 3 საავადმყოფო არისო, ხო, ახსენა, რომ ამისთვის არა მარტო ინფექციური, არამედ კიდევ 3 საავადმყოფო გვაქვს. ეს საკმარისია ამ კიდევ ერთხელ ვამბობ, როგორ რას პროგნოზირებენ და იქ რამდენი საწოლია, ასე შემდეგ. ამას აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ინფრასტრუქტურაზე არანაკლებ და აქ მივდივარ ზუსტად. მნიშვნელობა აქვს მედპერსონალს. ქვეყანაში ისედაც სისტემური პრობლემა ჯანდაცვის სისტემაში გვაქვს, ექთნების ძალიან დაბალი რაოდენობა ექიმებთან შედარებით. აი ეს შეფარდება ექიმებისა ექთნებთან გვაქვს ძალიან დაბალი. და როდესაც კრიტიკულად მნიშვნელოვანი ხდება მაგალითად ექთნების რაოდენობა, აი დღეს საფრანგეთის შემთხვევას ვეცნობოდი და იქ ეს ძალიან კარგად იყო აღწერილი. ამ შეკითხვას ვსვავს ზუსტად მე მთავრობას უბრალოდ კი არ ვაკრიტიკებ, არამედ ჩვენ არა გვაქვს ინფორმაცია და ეს მაშფოთებს და მაღელებს, რომ ყველა ეს ინფორმაცია, რადგანაც ბატონი ვახტანგი ლაპარაკობს და მეც, რომ რეანიმაციული საწოლების რაოდენობა, მედპერსონალის გადამზადება, არის თუ არა კონტაქტი რეანიმატოლოგებთან და შემოწმება მზაობის, მედპერსონალის ინფრასტრუქტურის, სამედიცინო მასალის და შემდეგ. ეს ყველაფერი კრიტიკულად მნიშვნელოვანი შეიძლება გახდეს, ხო? ყველა ქვეყანა ემზადება, ჩვენც უნდა მოვემზადოთ ამისებს. ანუ კიდევ ერთხელ არ ვიცით არის თუ არა, ხო, ამაზე კითხვები, ეს არის პასუხები, არ აქვს. დაავადებათა კონტროლის ცენტრი, ეხლა კიდევ ერთხელ დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელობის მიმართ ჩემი პირადი ნდობის მიუხედავად, რომ ისინი თავისი კომპეტენციის ფარგლებში ინფორმაციას გვაძლევენ, ეს გასაგებია. შეიძლება ისინი ასე ვთქვათ, შიდა თათფირებზე ეუბნებიან კიდევაც გარკვეულ პროგნოზს, მაგრამ ის რაზედაც მე ვლაპარაკობ, ამაზე უნდა ლაპარაკობდეს ჯანდაცვის და ამაზე უნდა ლაპარაკობდეს მთავრობა. მთავრობის მხარეზე ვიტყვი, ხო? ჩვენ ეკონომიკური ზიანი გვაქვს. არც ტურისტული ინფრასტრუქტურა ამას ძალიან გრძნობს უკვე. პირდაპირ აი სასტუმროებში უკვე მენეჯერები, მეპატრონები ეუბნებიან ხალხს, რომ ჩვენ მომდევნო თვეებში ვერ გადაგიხდით ხელფასს და დარჩით და იმუშავეთ უხელფასოდ ან წადით, ხო? და ადამიანებს სადაც წასასვლელი, სადაც სამუშაო ადგილები ქვეყანაში პრობლემა არის, რჩებიან, მუშაობენ უხელფასოდ, მაგრამ ეხლა შეკითხვა მაქვს ასეთი. მარტი-აპრილი ტურიზმის სექტორისათვის არის პერიოდი, როცა ისინი შემოსავლებს აგროვებენ, რომ 1 მაისს გადაიხადონ ქონების გადასახადი. ჩვენ 1 მაისს დავდგებით ხო, მაგრამ მაგისთვის არსებობს ზურა, ხეთ იტალიაშიც ხო, მთავრობა უნდა გამოყოს დახმარება იმ დარგებისთვის, რომელიც ყველაზე მეტად დაზიანდა კორონავირუსისგან, ხო, ევროპაში არის. ასე ვერ ამოარჩევ ვინ დაზიანდა და ტურიზმის სექტორი, ხო, ვიცით რომ ყველაზე მეტად დაზიანდა. ტურიზმის სექტორში შეიძლება ამორჩევა გაჭირს, ამიტომ ყველაზე მარტივი გადაწყვეტილება არის ის, რაზედაც ჩვენ ზუსტად ქონდა ევროპულმა საქართველომ დავით ბაქრაძემ, გიგაბოკერიამ და მე წარვადგინეთ გეგმა ერთ მხარეზე სამუშაო ადგილები რო არ დაიკარგოს ზოგადად, იმიტომ რომ ეს მარტო ტურიზმს არ დაარტყავს, ტურიზმზე ბევრი რამეა მოგმული, ხო ვიცით? ამიტომ სამუშაო ადგილები რო შევინარჩუნოთ, მნიშვნელოვანი არის რომ პირველ რიგში ქონების გადასახადში დავეხმაროთ ეხლა ბიზნესს და ქონების გადასახადი შემცირდეს, გარკვეული განაკვეთი, რომ აქ ბევრი ბიზნესი არ გაკოტრდეს და ბევრი სამუშაო ადგილი არ დაიკარგოს და საშემოსავლო გადასახადი შემცირდეს 20-დან 17%-მდე. მთლიანად მარტო ტურიზმში ყველგან იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში არ მოუწიოთ ამ ესე იგი შემცირებული შემოსავლების პირობებში, როცა გადასახადები იგივე აქვს ბიზნესს, არ მოუწიოთ ადამიანების სახლში გაშვება. და მეორე მხარე არის
ფასები ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ აი დღეს უკვე ლარმა ბიძგი მისცა, გუშინ იყო მაგალითად მსოფლიო საფონდო ბირჟებზე Dow Jones-ი დაეცა ისტორიული მაჩვენებლით დაეცა, ანუ არც ერთი შეტევა რაც კი არსებობს დაეცა ყველაზე დიდი პუნქტით, ხო? შესაბამისად, მსოფლიო ეკონომიკური შფოთვა არანაკლებ დიდია ვიდრე ჯანდაცვის, ხო? შესაბამისად, ლარმას უკვე დღეს გვანახა, გრძნობიარია, გვანახა რომ ის დასუსტდება. ლარის დასუსტება ნიშნავს ისევ გადაზრდას ეს ის რომ ინფლაციაში, ანუ ფასები უნდა გაიზარდოს. ფასები ისედაც ძალიან მაღალი გვაქვს. 12% გვაქვს სურსათზე, ხო? ადამიანები მაღაზიაში და აფთიაქში რო შედიან, პრაქტიკულად ვეღარაფერს ყიდულობენ. ამიტომ აქაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, ერთის მხრივ რომ საწვავზე აქციზი შევამციროთ ისევ იმისათვის რომ საწვავზე ფასები დავიკავოთ და შესაბამისად ეს მნიშვნელოვანია სხვა ფასებზე. ეს ნაბიჯები მთავრობამ ეხლავე თუ არ გადადგა ეკონომიკური ზარალი, რომც ჩაკეტვა არ მოგვიწიოს, უკვე იმხელა იქნება, რომ არანაკლები იქნება ვიდრე ჯანდაცვის ზარალი და დღეს, რასაც მე უყურებ, მთავრობა, პრემიერ-მინისტრი, საერთოდ ფინანსთა ეკონომიკის მინისტრი საერთოდ წარმოდგენა არ აქვს, არც კი ეკონტაქტებიან ბიზნესს. ანუ აქაც იგივე მდგომარეობა გვაქვს, რომ რაღაცნაირად ხელჩამოშვებული მთავრობა ელოდება, როგორ განვითარდება მოვლენები და რას მოგვახსენებენ ფრიად საპატივცემულო ადამიანები დაავადებათა კონტროლის ცენტრიდან პანდემიის სტატისტიკის შესახებ. გასაგებია ხო დავამატებ ბატონი ზურავის ნათქვამს, ჩვენ უნდა ვისწავლოთ ცხოვრება კორონავირუსთან ერთად. თქვენ ძალნეთ ეკადრე ეს პროცესი არ არის ხანმოკლე, ეს არ დამთავრდება ერთ თვეში, ეს არ დამთავრდება ორ თვეში. ჩვენ უნდა ვისწავლოთ ცხოვრება ამ ვირუსთან ერთად. სოციალური დისტანცირების ტაქტიკა, რომელიც ამ გავრცელების ერთ-ერთი შემაფერხებელი მნიშვნელოვანი კომპონენტია, მას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური ეფექტი. ჩვენი ყოველდღიურობა, იქნება ეს საზოგადოებასთან ურთიერთობა, დიდ ჯგუფებში შეკრება, რეალურად გარკვეული პერიოდის განმავლობაში, იმედი ეს უსასრულოდ არ გაგრძელდება, ჩვენ ამისი შეცვლა მოგვიწევს. ეს გარდაუვალია დღეს რეალურად სამოქალაქო პასუხისმგებლობაც, პატრიოტიზმიც დგას თვითიზოლაციაზე, დგას საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში ყოფნის მორიდებაზე, რაც ჩვენთვის აბსოლუტურად უჩვეულო ამბავია. ხო, პირიქით სოციალიზაცია, აქტიური კონტაქტები არის ჩვენი ეროვნული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მახასიათებელი. ჩვენ თუ გვინდა რომ გადავრჩეთ, მე მგონი აქ ძალიან მარტივად გას. ჩვენ უნდა მივეჩვიოთ ამასთან ერთად ცხოვრება. ჩვენ უნდა მივეჩვიოთ თვითიზოლაციაში, ჩვენ უნდა მივეჩვიოთ ელექტრონულ კომუნიკაციაში, ჩვენ უნდა მივეჩვიოთ რესტორნებში არსიარულს, მარტივად ჩვენ უნდა მივეჩვიოთ დიდი დაბადების დღეების, დიდი თავშეყრების ასე ვთქვათ, თავიდან აცილებას, ყოველ შემთხვევაში ამ წვავე ეტაპზე მაინც. ეს რა თქმა უნდა არ უნდა გადაიზარდოს ისტერიაში და პანიკაში, მაგრამ რაციონალურად ჩვენ უნდა გამოვიყენოთ სოციალური, ასე ვთქვათ, დისტანცირების სტრატეგია. ეს არის გაგჭირდეთ ეთერების ჩატარება ელექტრონულად, ანუ როდესაც ჩვენ ჩაგერთვებით სახლიდან. მე მგონი შეიძლება ცოტა უკაცრავად თუ ვიჭრები თქვენს კომპეტენციაში, მაგრამ მე მგონი დღეს მასობრივი ინფორმაციის საშუალებების, პოლიტიკური ჯგუფების, სოციალური ჯგუფების მთავარი მოწოდება, მთავარი მუშაობა, მთავარი ახსნა უნდა იყოს მართლმსაჯულებით. გონივრული, რაციონალური, სოციალური დისტანცირების პოლიტიკის შემუშავება და გაკეთება. არაფერი არ არის ის, რაც დაგვიცავს ამ ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპონენტი ჩვენი გადარჩენისთვის მარტივად. აქ არ არის საუბარი, მე თვითონ დავხარჯავთ ცოტას ის ვთქვათ ბიუჯეტი ესე გაირღვევა თუ ისე. აქ არის რეალურად ეგზისტენციალური საფრთხეები, როგორც სახელმწიფოს, ისე პირველ რიგში ჩვენი საზოგადოების ყველაზე ძვირფასი და მნიშვნელოვანი ადამიანების, ჩვენი ბებიების და ბაბუების. ჩვენს სოციალურ პასუხისმგებლობაზე დგას მათი სიცოცხლე. ამას ეს ჩვენ ყველამ ერთად უნდა გავიაზროთ. ეს არის ჩვენი მოვალეობა. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია და პრინციპში ყველაზე მნიშვნელოვანია დღეს სხვა თავდაცვის მექანიზმი ჩვენ არ გაგვაჩნია და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის მოლოდინი ყოველ შემთხვევაში და მეც მართლა მქონდა ეს მოლოდინი, მაგრამ დღეს ასე ვთქვათ აღარა მაქვს, რაც მერსთან დაკავშირებით ვილაპარაკეთ, ანუ მზე
რამდენად კლავს ამ ვირუსს, იმიტომ რომ მოლოდინი არის რომ აი დათბება და ვირუსი წავა, თუმცა თქვენ ნახშერეთ H1N1 ვირუსი, რომელიც გავრცელდა ზაფხულში და პიკი ჰქონდა ივნისში, მერსი, ასე თქვათ, ეს იგივე კორონავირუსის ერთ სახეობა, რომელიც ძალიან მზიან ახლო აღმოსავლეთში გაჩნდა და იქ იფეთქა. ანუ ეს არასწორი ის არის, ხო, მოლოდინია, რომ მაინდა-მაინც დათბობასთან ერთად ეს ვირუსი უკან დაიხევს. ეს მოლოდინი უკავშირდება ჩვეულებრივ სეზონური გრიპის პრაქტიკას და ამის მაგალითს. ყოველწლიური სეზონური გრიპი მართლაც ვიცით, რომ იწყება ნოემბერში, პიკი აქვს თებერვალ-მარტში და მერე ნელ-ნელა უკან იხევს. თუ არ ვიცი, ხა სეზონურ გრიპთან შედარება ალბათ ამ კორონავირუსის ნაკლებად რელევანტურია, მე ვადარებდი პანდემიურ გრიპს და იქ უფრო ტენდენციები შეიძლება შევადაროთ. თუ ამას შევადარებთ, შეიძლება, მაგრამ ჯერ პასუხი ამაზე არის არ ვიცით, იმიტომ რომ როდის გამოჩნდება მაია? გამოჩნდება როგორც კი ტემპერატურა დათბება და თუ მე მგონია რომ ეს არ დაიხევს უკან ესე მალე ტემპერატურის მომატებასთან ერთად, მაგრამ ეს გამოჩნდება ყოველ შემთხვევაში, დიდი იმედი გვაქვს. ზოგადად, როდესაც დათბობაზეა ლაპარაკი, აქ მაინც და მაინც ტემპერატურაზე არ არის ხოლმე ლაპარაკი. აქ მოლოდინი იმის არის, რომ აი ერთ სივრცეში თავშეყრილი ადამიანების დახურული სივრცეების რისკი კლებულობს, ან ვიღება ფანჯრები, ზის სხივები, პირდაპირ ზემოქმედება უნდა კონდეს, ვთქვათ, ვირუსზე და ასე კლავს და არა ის, რომ ვთქვათ, 25 და 27 და 30 გრადუსზე კი არის ღუპება ეს ვირუსები. ანუ მზის სხივი არის. მზის სხივია და უფრო განიავებული შენობები და ნაკლები, ვთქვათ, შეფქვეული წვეთები დახურულ სივრცეში. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ახლა გინდა თუ არა აი ამის ესეთი მოლოდინი არ გვაქვს რომ ეს ესე სწრაფად დამთავრდება კიდევ ამბობ ისევ თუ წინა პანდემია შევადარებთ სულ პირიქით იყო 11 ივნის გამოცხადდა პანდემია. ხო, აი ახლა ეს ბოლო იმედი მომიკვდა რაც ეს თქვენ ეს არც მე არ მახსოვდა და რასაკვირველია. მაგრამ რა არის ამას თითქოს რატო აქვს მნიშვნელობა? იმიტომ რომ აი ისეთი მოლოდინი იყო აი როდესაც ჯერ საქართველოში არც კი იყო შემთხვევები რომ აი რაღაცას ესე სწრაფად მოდი ყველაფერი ჩავკეტოთ ჩვენ თვითონ ჩავიკეტოთ და მაინც გაივლის აპრილისთვის. ეს ესე არ არის. ჩვენ ეს უნდა გადავზომოთ ცოტა შორეულ პერსპექტივაში და ეს ჩაკეტვებიც უნდა გავზომოთ ისე, რამდენს გაუძლებს ეს ჩაკეტვა. მე სულ მაგას მომბა, ის სკოლები ცოტა ადრე მომეჩვენა რომ დაიკეტა. აი სკოლები არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? ხო, სკოლები დაიკეტა მაშინ, როდესაც პირველივე შემთხვევა გაჩნდა, დაფიქსირდა. მაშინაც დაკეტილიყო? აი მანდას რაციონალურები უნდა ვიყოთ. აი სკოლები დაიკეტა და ფასტ-ფუდებში რომ შეიხედოთ, მთელი თინეიჯერები იქ სხედან. უამრავი ბავშვი ტრიალებს იქ. მაშინ სკოლის დაკეტვას რა აზრი აქვს? სკოლის დაკეტვას მე თუ მკითხავთ, აზრი მხოლოდ იმ დანიშნულებით ქონდა, რომ ის საშინელი ინფრასტრუქტურა, რაც ბევრ სკოლაში გვაქვს ნანახი და ხელის დასაბანი, საშრობზე ვიღა ლაპარაკობს, უნდა იყოს კარგად. სულ ვამბობ, დაიბანეთ ხელი და მე რომ გამახსენდება მაგალითად ზოგიერთ სკოლაში რა მაქვს ნანახი, მერიდება ხოლმე რომ ამას მოუწოდებ, იმიტომ რომ ალბათ ბევრს ღიმილი აქვს სახეზე რანაირად. ხელის დაბანა და მე მისი გაშრობა ერთჯერადი ხელსახუცებ თუ უამრავი რაღაცაა რაც ეს ნიუანსებისგან შედგება ჰიგიენა და მე იმედი მომეცა რომ სკოლების დაკეტვა ზუსტად გამიზნული უფრო იქეთკენ იყო რომ ინფრასტრუქტურა მოწესრიგებული იყო და არა ერთი რამე მინდა კიდევ თქვა ეს ცოტა კომიკურად ჟღერს აი ეს ერთჯერადი დეზინფექციის აქციები ეს არაფერს არ გვაძლევს აი წარმოიდგინეთ ახლა დაკეტილ სკოლას ვუტარებთ ერთჯერად დეზინფექციას იქ კიდე ერთი კვირა ორი კვირა ბავშვი არ შევა ვირუსი ისედაც ვერ გაძლებდა მაგდენ ხანს და ეს ერთჯერადი აქციის სახით კარგია თუ უბრალოდ დავალაგებთ და დავასუფთავებთ აი ამ მოსაზრებით კი მაგრამ ეს რაღაცნაირი ერთჯერადი დეზინფექციის აქციები არაფერს არ გვაძლევს თუ ჩვენ დეზინფექციაზე ვლაპარაკობთ მაშინ მუდმივი დეზინფექცია უნდა იყოს რუტინულად იმ დაწესებულებებში, სადაც ადამიანთა ნაკადებია, რომ ეს პოტენციურად ზედაპირებზე შერჩენილი წვეთები მუდმივად მოცივდეს. საზოგადოებრივი ტრანსპორტი ამ თვალსაზრისით დღეს ხო, მე მგონი ხელთათმანებით ჩაიცვან ადამიანებმა საზოგადო აი ერთ-ერთი ცნობილი ვირუსოლოგი ხო კოლუმბიის უნივერსიტეტის პროფესორი, ის ამბობს, რომ მე ყოველთვის ხმარობ ხელთათმანებს, როდესაც დავდივარ საზოგადოებრივ ტრანსპორტში, ხო, ნიუ-იორკის მეტროში, იმიტომ რომ აი როდესაც ხელს კიდები ნებისმიერ რამეს, ხო, ჭიდათ, რასაც იყენებ, აი აქედან გადმოდის ძალიან ბევრი ვირუსი. ამიტომ ნუ როგორც აღმოჩნდა, რომ პირბადებზე უფრო ეფექტური არის ხელთათმანები. თუ იმ ხელთათმანს მაინც მივიდეთ, მე წვირზე და თვალზე. საფათო რეკომენდაცია თვალსაჩინო რომ ხელთათმანის არასწორი გამოყენების შემთხვევაში ისევე რომ ის შეიძლება პირიქით უფრო ხიფათი იყოს ვიდრე ანუ როგორ უნდა გამოვიყენოთ მაშინ ხელთათმანი? მაშინ თქვა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. ჩვენ საუბრობთ თვითიზოლაციაზე, საუბრობთ კარანტინზე.
სამწუხაროდ ჩვენ არ ვიცით რა არის თვითიზოლაცია. თვითიზოლაცია არ არის სახლში გამოგრევა და გარეთ არსი არ არის. თვითიზოლაცია არის ნივთების იზოლაცია, სველი წერტილების იზოლაცია, თითო ოჯახის წევრთანაც მაქსიმალური შეზღუდვა. რთულია ეს და ყოველდღიურ ცხოვრებაში ამის გადადან, თუმცა ამას ჩემი აზრით მე მესმის კრიტიკულ ძალიან დაძაბულ ვითარებაში მუშაობს ნაციონალური CDC დღეს ენით აუწერელში და იმ ადამიანებს ჩვენ ოდესმე მადლობას თუ გადავხდით მე არ ვიცი რა დატვირთვაც ეხლა მათზე გადადის. რეალურად ჩვენი უსაფრთხოება დღეს და ჩვენი არსებობა დიდწილად დგას მაგაზე. მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი ალბათ საზოგადოება ჯგუფებმაც მაგ აქტიურობა უნდა დავიწყოთ. აუცილებელია ახსნა რას ნიშნავს თვითიზოლაცია. აუცილებელი არის ახსნა რას ნიშნავს ხელის სწორი დაბანა. აუცილებელი არის ახსნა რას ნიშნავს იმ შემთხვევაში თუ ხელთათმას გამოიყენებთ, ხელთათმას სწორი გამოყენება. აი როგორ არის ხელთათმი? იმიტომ რომ მგონია უნდა გაიცაიცვათ იმ ზედაპირით, რომელიც არ არის დასვრილი, მე უნდა გაიხადოთ იმ ზედაპირით, არ უნდა მოხდეს მეორე ხელი იმ ზედაპირზე, რომელიც დასვრილია. ამისი მოყოლა ცოტა რთულია, ეს უნდა იყოს სოციალური კლიპები, სოციალური ვთქვათ აქტივობა, მაგ თვალსაზრისით. თავრობის მზაობაზე ხას უსვამ, ნორმალურ და მშვიდ ვითარებაში ეს იქნებოდა ნაციონალური CDC-ის ერთ-ერთი პირველი მოვალეობა, მაგრამ დღეს მათი რესურსი ძალიან შეზღუდულია, ძალიან დიდი დატვირთვის ქვეშ არის და ამიტომ ჩვენი პასუხისმგებლობაც იქნება ამაში დახმარება. კი ბატონო, მგონი სოციალური კლიპები ყველა მმართველობის 28 იანვარს რო მიიღეს გადაწყვეტილება მთავრობამ რომ ჩვენ გადავდივართ საგანგებო მზადების რეჟიმზე და ეხლა ხედავთ რომ კიდე რაღაცა ტიპის გაჩნდა, ანუ ეს სრულ მოუმზადებლობაზე მეტყველებს, მაშინ როცა ჩვენი საინფორმაციო სივრცე, ტელეეთერები, Facebook-ი გადავსებული უნდა იყოს იმ კლიპებით, რომელიც აი ყველა იმ კითხვაზე იძლევა დეტალურ პასუხს ძალიან მარტივად, რაზედაც ეხლა ჩვენ ბოლოს ქალბატონი მაიასგან მინდა რომ სკოლები ჯერჯერობით ჩვენ დაუკავშირდეთ სხვათა შორის განათლების სამინისტროს გვინდოდა მის წარმომადგენლის ჩართვა დღევანდელ გადაცემაში, თქვენს რომ ისინი დამოუკიდებლად ვერ მიიღებენ რასაკვირველი ამ გადაწყვეტილებას, ელოდებიან რეკომენდაციას ჯანდაცვის სამინისტროდან და როგორ ფიქრობთ რა იქნება ეს რეკომენდაცია, რა უნდა იყოს? და არალოგიკური იქნება ახლა რომ 16 მარტს გავხსნათ სკოლა, მაშინ როცა დავკეტეთ პირველ მარტს. იმიტომ რომ როცა ეპიდემია ქვეყანაში ბევრად უფრო მსუბუქი იყო და ფაქტიურად საჭიროება მაშინ ჩემი აზრით არ იდგა, სხვათა შორის კიდევ ვიმეორებ თუ არ ჩავთვლიდით ინფრასტრუქტურის მოწესრიგების კონტექსტში, მაგრამ არ დადეგებიც დაემთხვა და კარგად გადაება. ეხლა უკვე როცა ვთქვათ მოველით შემთხვევათა რიცხვის უფრო ისეთ აქტიურ აღმავლობას, ეხა სკოლების გახსნა უკვე საერთოდ ლოგიკას აღარ ემორჩილება, მაგრამ იგივეს ვიმეორებ, რომ რაღაც კონტექსტიან ამოვარდნილი არ უნდა იყოს. თუ სკოლებს კეტავთ, მაშინ რაღაც უფრო მასიური თავშეყრის ადგილები დაბადების დღის ცენტრები და ეს ბავშვები მაშინ რაღაც უფრო მეტად უნდა იყვნენ, თქვათ, სახლში და არა სულ გარეთ, სულ ფასტ-ფუდებში, სულ რაღაც წრეებზე, სპორტულ აქტივობებში. და ბოლო კითხვა ხო, გასაგებია, ქალბატონ მაია, ბავშვები საბოლოოდ დადგინდა, რომ ეს ბავშვები არ ავადდებიან კორონავირუსით, თუ მცირე პროცენტული მაჩვენებელია? აი ისევ H1N1-ის ეპიდემიას თუ შევადარებთ, სადაც დაზარავდა 80% იყო 65 წელზე ნაკლები ასაკის მოსახლეობა და ბავშვები ძალიან დაზარავდნენ მაშინ. და ზოგადად გრიპის თავისებურებაა, რომ 0-დან 5 წლამდე არის მთავარი სამიზნე. ახლა ბავშვები არის ძალიან მცირე პროცენტი ინფიცირებული, 0-დან 10 წლამდე არის სულ 1%, მერეც რაღაცა 1% და 30-ის ზემოთ იწყება ცოტათი. მარტო ბავშვები არა. ახალგაზრდები ზოგადად ძალიან ნაკლებად დაზარალებული ჯგუფია. მე კითხვა მოსდევს ხოლმე ამას, რატომ? არ ვიცით, რატომ? რატომ არ ვიცით, ხო. ბევრი თეორია ტრიალებს. მაგრამ არის თუ არა, კითხვაც არის თუ არა მატარებელი ბავშვი შეიძლება იყოს თუ არა გადამტანი ვირუსის, ხო? რომ მან ვერ იგრძნოს, საერთოდ არ ქონდეს არანაირი სიმპტომი, მაგრამ ოჯახში მიუტანოს, თქვათ, მოხუცებულ რაღაც ბებია ბაბუას, ხო? თითქოს ამის ეჭვიც იყო იტალიაში. შეიძლება ინფიცირებულები იყვნენ ბავშვები, იქ ლეტალობა თითქმის არ არის ერთეულია და სიმპტომები ნაკლებია, ინფიცირებულები არიან, მაგრამ თავისთავად
უსიმპტომო ინფიცირებულებიც ნაკლებია, ვიდრე უფრო მოზრდილი მოსახლეობა. გასაგებია და როგორ რა უნდა ვქნათ მაშინ თუ სკოლები დიდი ხნით დაიკეტება ამ თემაზე ნუცა კობახიძე ჩაგვერთება ჰონკონგიდან იქ უკვე დაგროვდა საკმარისი გამოცდილება და ის ამ გამოცდილებას გაგვიზიარებს მანამდე მე დავებშვიდობები ჩემს სტუმრებს ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად დიდი მადლობა ნუცა მოგესალმებით ბოდიში რომ გალოდინეთ ვიცი რომ ძალიან გვიან არის მანდ და ამიტომ კიდე ორმაგი მადლობა იმისათვის რომ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობ ნუცა ჯერ გითხარი ზოგადი მდგომარეობა როგორი იყო მდგომარეობა როდესაც კრიზისი დაიწყო და რა შეიცვალა ამ ხნის განმავლობაში მოგესალმები ეკა მივესალმები თქვენს მაყურებელს დღევანდელი მონაცემებით ჰონკონგში არის 118 შემთხვევა რომელიც საკმაოდ დაბალი მაჩვენებელია თუ გავითვალისწინებთ იმას რომ როგორ არის ეს ჰონკონგი და კონტინენტური ჩინეთი ერთმანეთთან დაკავშირებული ამიტომ ეს ძალიან სასიხარულოა რომ არ იზრდება რიცხვი დრამატულად როდესაც ჩვენ ასე ვთქვათ მზადება ამისთვის დავიწყეთ იანვრის ბოლოდან ძალიან ორგანიზებულად დაიწყო მთავრობამ მომზადება ასევე საზოგადოება რამდენიმე ფაქტორს გამოვყოფ როგორ მუშაობდა მთავრობა დასაწყისში კრიზისის დასაწყისში რა თქმა უნდა შეიზღუდა საზღვრები და მალევე ჩაიკეტა იყო ძალიან სერიოზული საზოგადოებრივი ზეწოლა მთავრობაზე რომ ჩაკეტილიყო საზღვრები და ის ადამიანები რომლებიც ჩინეთიდან გადმოდიოდნენ რა თქმა უნდა თავსდებოდნენ კარანტინში პირდაპირ საზღვრიდან მიყავდათ ქალაქიდან საკმაოდ მოშორებით კარანტინში მათ ასევე მისცეს ელექტრონული სამაჯურები ან geofencing-ის სისტემით მაღალი ტექნოლოგიების გამოყენებით სახელმწიფო აკონტროლებდა ამ ადამიანების გადაადგილებას და ასევე დაწესდა საკმაოდ სერიოზული ჯარიმები იმათთვის ვინც კარანტინის ზომებს დაარღვევდა ამასთან ერთად სახელმწიფომ გააკეთა ძალიან სერიოზული საინფორმაციო კამპანია გამოიყენა რა თქმა უნდა სოციალური მედია ჩვეულებრივი მედია მაგრამ აი უბრალოდ ტრანსპორტში რომ შედიხარ საზოგადოებრივ ტრანსპორტში იქ სულ ტრიალებს ინფორმაცია როგორ უნდა მოვიქცეთ ან მოსახლეობას მუდმივ რეჟიმში სახელმწიფო ახსენებს რა უნდა გააკეთოს ყველგან არის ეს გამოკრული ლიფტებში აბსოლუტურად ყველგან სადაც დავდივართ. აი, ჩვენს მაღაზიაზე ვლაპარაკობდით, რომ აი სოციალური რეკლამები, ინფორმირება სხვადასხვა გზებით არის გადამწყვეტი და ჯერჯერობით თუცა ვაქცინა არ არსებობს და სხვა ბრძოლის მეთოდები, ეს არის ერთადერთი გზა, რომ შევამციროთ შედეგი, ხო, შევამციროთ მძიმე ეფექტი ამ ვირუსის. რა თქმა უნდა, საინფორმაციო კამპანია იყო ძალიან მნიშვნელოვანი და მიმდინარეობს ეხლაც. ასევე დეზინფექციის ესეთი მასიური აქტივობები, მაგალითად, ყველა შენობაში ლიფტის ღილაკი ერთ საათში ერთხელ დეზინფექცირდება და ასევე კიდევ სხვა, თქვათ, საზოგადოებრივ ტრანსპორტში ხელსაკიდები, ასე თქვათ, რასაც ადამიანები რეალურად ხელს კიდემენ, ყველაფერი რეგულარულად დეზინფექცირდება. გარდა ამისა, ძალიან საინტერესო იყო ის, რომ თავიდანვე სახელმწიფომ მთავრობამ მოუწოდა სახელმწიფო სექტორში დასაქმებულ ყველა ადამიანს დარჩენილიყო სახლში. არა თუ მოუწოდა, არამედ მოსთხოვა ყველას, რომ მათ ემუშავათ სახლებიდან, თავიდანვე. და ასევე მოუწოდა ბიზნესის წარმომადგენლებს, რომ იგივე, ანუ როგორც რეკომენდაცია, ასევე გასცა. ფაქტობრივად თებერვლის განმავლობაში ანუ ყველა ჩვენგანი მუშაობდით სახლიდან. ეხლა ნელ-ნელა ხდება, ასე თქვათ, ოფისებში დაბრუნება. ზოგიერთმა კომპანიამ თქვა, რომ დაბრუნდით კვირაში 2-ჯერ, კვირაში 3-ჯერ, მაგრამ მაინც ძირითადად მოსახლეობა მუშაობს სახლიდან. იმისთვის, რომ აი სოციალური დისტანცია რაღაცნაირად შეამცირონ, იმიტომ რომ ეს არის ერთი ქალაქი, ჰონკონგი 7 მილიონი მოსახლეობაა და შესაბამისად დიდი საფრთხეა ამისი. ასევე ვიზები შეუზღუდა კონტინენტური ჩინეთიდან გადმოვა ადამიანებს თავიდან და ნუმერო როგორც ვთქვით, მთლიანად ჩაკეტა. და ჩვენი სტუდენტები მაგალითად ძალიან ბევრი წასული იყო ჩინურ ახალ წელს ჩინეთში და ვინც აი იმ პერიოდში მოახერხა გადმოსვლა, ისინი პირდაპირ
საკარანტინე ზონებში წაიყვანეს, ისე რომ არ მისცეს საშუალება სტუდენტურ საცხოვრებლებში მოსულიყვნენ. ანუ ძალიან მკაცრმა ზომებმა გამოიღო ძალიან დადებითი შედეგი, ხო, იმიტომ რომ ხა ჩინეთთან ასე ახლოს იყო, ასე დაკავშირებული იყო და ასეთი მცირე შემთხვევა ჰქონდეს, აი მართლაც ამაგალითოა. ეკონომიკაზე როგორ აისახა, ნუცა? საკმაოდ სერიოზულად აისახა და აი ხა თქვენ გისმენდით და ლაპარაკობთ რომ იტალიამ რაღაც გარკვეული ინიციატივები დაანონსა, რომ შეღავათ იმისთეს მოსახლეობას, ასევე ბიზნესებს და ჰონკონგმაც ასე ვთქვათ ეს რაღაცები დაგეგმა მოსახლეობისთვის შეღავათის გაწევის დახმარების პაკეტები, ასევე ბიზნესებისთვის, იმიტომ რომ ტურიზმი სერიოზულად დაზარალდა პირველ რიგში, ქუჩები ცარიელია, ყველაფერი დახურულია, როგორც თქვი, სკოლები, უნივერსიტეტები, რესტორანში არავინ არ დადის, ყველა წრე, ყველა გასართობი ცენტრი დახურულია, შესაბამისად, საზოგადოებრივ ტრანსპორტშიც პრინციპში სიცარიელია. უნდა ძალიან ასეთი რადიკალური ზომები ყოფილა განხორციელებული ჰონკონგში და რაც მთავარი, ეხლა საინტერესოა ამ დროს რა ვშვებით, როდესაც ბავშვები სკოლაში არ დადიან და სტუდენტები არ დადიან უნივერსიტეტში, ხო ეს არავინ არ იცის სადამდე გაგრძელდება, ეხლა საქართველოშიც ალბათ 16 მარტს ძალიან დიდი ალბათობით სწავლა არ აღდგება. არ ვიცით როდემდე შეწყდება სწავლა, როდის იქნება შესაძლებელი განახლება. რა შეიძლება გაკეთდეს, რა გამოცდილება დაგროვდა ჰონკონგში? ჩვენ უკვე მე-6 კვირა ვართ ონლაინ სწავლების რეჟიმში, მე უნივერსიტეტში მუშაობ და უნივერსიტეტში ჩინური არდადეგების შემდეგ არ გახსნილა სწავლა, ყველას ვუთხარით რომ დარჩით სახლში, იმუშავეთ სახლებიდან და ესე იგი უნივერსიტეტებმა ძალიან ესე ეფექტური ზომები მიიღეს თავიდანვე 24 საათის განმავლობაში მუშაობს უნივერსიტეტში არსებული საკოორდინაციო ცენტრი, რომელიც ჩვენს კითხვებს პასუხობს. აი ეხლა ძალიან გვიანაა აქ და შემიძლია მივწერო და თუ რაიმე კითხვა მექნება ონლაინ სწავლებასთან დაკავშირებით, ტექნიკური თუ სხვა სახის, ისინი მიპასუხებენ. ასევე უნივერსიტეტებმა გააკეთეს ტრენინგები პროფესორ მასწავლებლებისთვის, რომლებიც თავიდან ძალიან ინტენსიურად იყო, ესეც ონლაინ რა თქმა უნდა და ეხლაც მიმდინარეობს. თუმცა უნივერსიტეტები საკმაოდ მზად იყვნენ ამისთვის, იმიტომ რომ ამ ტექნოლოგიებს ჩვენ ისედაც ვიყენებდით სასწავლო პროცესში, ამიტომ რაღაც დიდი სიახლე არ ყოფილა. თუმცა უნივერსიტეტებსაც გაუჭირდათ ესე მასობრივად გადასვლა ონლაინ რეჟიმში. და რაც შეეხება სემესტრს, აი მითხრეს რომ თქვა 2 კვირით დაიხურა უნივერსიტეტები, სკოლების შემდეგ კიდე გადაიწია, ეხლა სკოლები დახურულია 20 აპრილამდე, მაგრამ უნივერსიტეტებმა თქვეს რომ მთლიანად ონლაინ რეჟიმზე გადავედით სემესტრის ბოლომდე. რაც შეეხება სკოლებს, აქ უფრო არის რთულად სიტუაცია, იმიტომ რომ რა თქმა უნდა უფრო მეტია სკოლა, თვითონ განათლების სისტემა ჰონკონგში არის საკმაოდ ჭრელი, არის ადგილობრივი სკოლები, საერთაშორისო სხვადასხვა ტიპის სკოლები, ამიტომ სკოლები მოიხსნენ იქიდან გამომდინარე, თუ რა რესურსი ჰქონდათ მათ. შედარებით ისე რესურსებით დიდარმა სკოლებმა მოახერხეს ის, რომ სინქრონული სწავლება დაანერგეს, ანუ როდესაც მასები პირდაპირ ეთერში ერთვება მოსწავლეს და ასე მიმდინარეობს სწავლა. უფრო მეტმა სკოლამ დაანერგა ასინქრონული სწავლება, როდესაც მასები წინასწარ ამზადებს მასალას, ტვირთავს ონლაინ პლატფორმაზე და შემდეგ მოსწავლე როცა უნდა, მაშინ სწავლობს და იყენებს ამ მასალებს და ბევრმა შერეული მოდელი დაანერგა. ესე იგი საკმაოდ დიდი განსხვავება სკოლებს შორის, ისინი როგორ იქცევიან ეს დეცენტრალიზებული სისტემა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ყველა სკოლა ცდილობს რა რესურსიც აქვს, ზოგიერთს უკვე ქონდა დაანერგილი, თქვა Google Classroom-ი, Zoom-ით სწავლება და შესაბამისად ესენი უფრო უმტკივნეულად გადავიდნენ ამ სისტემაზე. ზოგიერთ სკოლას არ ჰქონდა ამდენი რესურსი, უცებ ვერ მობილის და მაგრამ იმეილის საშუალებით გაუგზავნეს მოსწავლეებს დავალებები, სკოლის ვებსაიტები გამოიყენეს, ფოსტა, ჩვეულებრივი საფოსტო საშუალებებით და ყველანაირად შეეცადნენ სკოლები და ცდილობენ, რომ რაც შეიძლება მჭიდრო კავშირი ჰქონდეთ მოსწავლეებთან. მაგრამ ეს არ არის ადვილი, მინდა გითხრათ, რომ ეს უპრეცედენტო შემთხვევა.
და არის ძალიან რთული როგორც მასწავლებლებისთვის, სკოლებისთვის, მთავრობისთვის რა თქმა უნდა და ბავშვებისთვის. ნუცა, თქვენ განათლების სპეციალისტი ხართ და ქართულ განათლების სისტემასაც იცნობთ. როგორ ფიქრობ, ქართულ სკოლებს გამოუვათ ონლაინ სწავლება? აი დღეს მქონდა ასე თქვა დისკუსია ჩემს კოლეგებთან საქართველოში უმაღლესი სასწავლებლის პროფესორ მასწავლებლებთან, როგორც ისინი მეუბნებიან, უნივერსიტეტები მეტნაკლებად არიან ამისთვის მზად და როგორც უყურებ ილიაუნიმ დაიწყო ხო? კი, რამდენიმე უნივერსიტეტმა უკვე გამოაცხადა, რომ ონლაინ სწავლებაზე გადავიდნენ და ანუ არიან ისინი მეტნაკლებად მზად. სკოლებს რაც შეეხება, აქ თულად გვაქვს საქმე იმ სიტუაციიდან გამომდინარე, რაც არის საქართველოში, ჯერ ერთი ყველა მოსწავლეს არ აქვს კომპიუტერი, წვდომა არ აქვს, მასწავლებლები არ არიან ამომერებით აღჭურვილები, ანუ ძალიან ბევრი პრობლემაა. თუმცა ვფიქრობ, რომ თუ სკოლების დახურვა და სამრავლოდ ასეც იქნება, არ ვიცით რამდენ ხანს, მაგრამ თუ დიდხანს გაგრძელდა, ჩვენ როგორც ქვეყანას არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ დავაპაუზოთ სასწავლო პროცესი. ამიტომ ვფიქრობ, რომ ყველანაირად განათლების სამინისტრო უნდა შეცადოს რაღაცა მოდელი შესთავაზოს საზოგადოებას, ანუ ვფიქრობ, რომ ხა ალბათ უკვე დაწყებული აქვს ამაზე ფიქრი, რომ რაღაცნაირად არ შეჩერდეს სასწავლო პროცესი და ონლაინ სწავლებაზე მეტნაკლებად გადავიდეთ. რისის საშუალებაც იქნება. შეიძლება მოხდეს ცენტრალური. ხო, იმიტომ რომ აქაც თქვა კერძო სკოლები, მაგალითად ჩემი შვილების სკოლაში რაღაცა ონლაინ სწავლების არა, მაგრამ ონლაინ ჟურნალის დავალებების მიცემის ეს გამოცდილებაა და თქვა ასეთი ტიპის სკოლებს უფრო გაუადვილდება, შედარებით რთული იქნება ალბათ საჯარო სკოლებში. ნახოთ, როგორი სერიოზული გამოწვევა დღეს განათლების სისტემისთვის და მით უმეტეს მაშინ, როდესაც არ ვიცით, როდის იქნება შესაძლებელი და როდის იქნება გონივრული სასწავლო სწავლების პროცესის აღდგენა სკოლებში. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და მე მგონი ძალიან კარგ ასე ვთქვათ რჩევებს მიცემ თქვენს კოლეგებს საქართველოში ამ ონლაინ სწავლებასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა და წარმატებას გისურვებთ. შეიძლება ვისარგებლო მომენტით და აი ადამიანებს თქვენს მაყურებელს ვინც უყურებს, მინდა უთხრა რომ დღეს შევქმნი Facebook ჯგუფი, რომელიც არის საქართველოში ონლაინ სწავლებაზე, ეს არის რესურსი ყველასთვის, ვისაც აინტერესებს როგორ ჩაატაროს გაკვეთილი და ჩვენ ვუზიარებთ გამოცდილებას, შეუძლიათ აკრიფონ ონლაინ სწავლება საქართველოში, ანუ უბრალოდ მე მომდებენ Facebook-ზე, შემოგვიერთენ და გამოცდილება გავუზია, რომ როგორ რაღაცა დავეხმაროთ სკოლებს, მასწავლებლებს, მოსწავლეებს. არაჩვეულებრივი ინიციატივა, ნუცა ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ეს იყო ნუცა კობახიძე, ჰონკონგის უნივერსიტეტის განათლების ფაკულტეტის ასისტენტ პროფესორი და მე მგონი მის რჩევები იქნება ძალიან ღირებული და მნიშვნელოვანი ჩვენთვის. და რომან გოცირიძე და გიგა ბედინეიშვილი თავისუფალი უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის დეკანი შემოგვიერთდნენ იმაზე, რომ ვისაუბროთ იმ ეკონომიკურ გავლენაზე, რომელსაც მსოფლიოზე ახდენს კორონავირუსი და რა საკვირველია მოახდენს საქართველოსაც. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონო რომან, რა უკვე დღეს დაიწყო, ხო? აი დღეს პირველად რაღაცა გამოჩნდა ნიშნები, რომ ეკონომიკური პრობლემები გვექნება და გამოწვევები. მოგესალმებით. ახლა ჩვენ უსმინოთ ჰონკონგიდან გადაცემას, ჩართვას და ძალიან საინტერესო საკითხებზე ილაპარაკა, მაგრამ ჩვენ არ უნდა დაგვრჩეთ შტაბის-წილება, რომ ეხლა ამათ, აი ამ ჰონკონგის მთავრობამ ვირუსის გაჩენის შემდეგ აი ასე სწრაფი რეაგირება მოახდინა და რაღაცებს მიაგნო, ასე ვთქვათ. ეს არის ყველაფერი თავიდან ბოლომდე გაწერილი, ნებისმიერი შემთხვევა, როდესაც ეპიდემია ხდება, ან როდესაც მეწიზვრა ხდება, მომზადების ხარისხი აქვს ყველა სახელმწიფოს. და თქვენი შეკითხვა მეგისმენთ ახლა წინა სტუმრებთან და თქვენ დასვით შეკითხვა, რომ აი როგორ ხდება, რომ დავშეთ იტალიაში ასე სწრაფად გავრცელდა და არ ხდება ასე ვთქვათ ეფექტიანად რეაგირება ვიდრე აზიაში, აგერ სამხრეთ კორეაში და ასე შემდეგ. ჰონკონგის მაგალითიც იყო ძალიან საყურადღებო, ჩვენ მოვისმინეთ და აქედან მეორე კითხვა იბადება, როდესაც ვსაუბრობთ, არის თუ არა საქართველოს მზად ეპიდემიის გასამკლავებად. და მთავრობა ამბობს, როგორ არა, ჩვენ მზარდა ვართ. და მე ვეუბნებიან, რომ აი პოლიტიკოსები არიან ტენდენციურები, ვერ ხედავენ ასე ვთქვათ ჩვენს შრომას და იმას, რომ ხელისუფლების მიერ გაკეთებული ასე ვთქვათ საქმეები დაუნახავებ რჩება. მაგრამ ნუ რას ვეყასებათ, დავანებოთ ოპოზიციას თავი და დავანებოთ ექსპერტებს თავი, შეიძლება ვიღაცა რაღაც მოტივით მიკორძებული იყოს. 3 თვის წინ გამოქვეყნდა
ბოლო ინფორმაცია გლობალური ჯანმრთელობის უსაფრთხოების ინდექსი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული კვლევა, რომელიც ყოველ წელიწადს ქვეყნდება. ეს არის ოქტომბრის თვე 2019 წელი. ანუ კორონავირუსი არ არსებობდა საერთოდ ამ მომენტში და 3 თვის წინ, აბა ნახოთ საქართველოს როგორ იყო მზად ეპიდემიებთან გასამკლავებლად. საქართველოს იყო სოფლიოს საშუალო ინდექსზე უარეს მდგომარეობაში, ჩვენ ვართ სოფლიოში 92 ადგილზე. მაშინ როდესაც ჩვენი მეზობელი ქვეყანა სომხეთი არის 26 ადგილზე და ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო მაჩვენებელი. სომხეთი გერმანიის ასე ვთქვათ დონეზე დგას თავისი ბალებით. აი გერმანია არის 22 ადგილას. იგივე აზიის ქვეყნები. აგერ სამხრეთ კორეა არის სოფლიოში მე-6 ადგილას. ანუ ეპიდემიებთან ასეთი მოულოდნელი ეპიდემიების გამკლავების პოტენციალი ყველაზე უკეთესი აქ სამ ქვეყანას პირველი არის ამერიკის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი, შემდეგ ჰოლანდია და შემდეგ აგერ მე-6 ყოფილა სამხრეთ კორეა. იგივე ჩინეთის არ არის ცუდ მდგომარეობაში, აგერ ჩინეთი არის 57 ადგილზე. იტალია ევროპული სახელმწიფო არის 51 ადგილზე. იტალიაზე უკეთესი მდგომარეობა არის აგერ თურქეთში. მაგრამ ამიტომ, როდესაც ვამბობთ, რომ საქართველოს არ არის მზად, ამას ადასტურებს სწორედ ეს ინდექსი, რომელშიც მრავალი მომენტი არის. თუნდაც ხელისუფლების მართვის ოპერატიულობა, ჯანდაცვის სისტემის მზადყოფნა, თუნდაც ხელისუფლების მიერ გადაწყვეტილებებზე რეაგირების რომ შევამჯამოთ ჩვენზე წინ არის აგერ სომხეთი, ლატვია, მე პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ყირგიზეთი 54 ადგილზეა მსოფლიოში ეპიდემიების ასე ვთქვათ გამკლავების მზადყოფნით და საქართველოს 92-ზეა, ესტონეთი, ბელარუსია, ტაჯიკეთიც კი გვისწრებს. ამიტომ ქვეყანა გლობალური ჯანმრთელობის უსაფრთხოების ინდექსის მიხედვით ეპიდემიას შეხვდა მოუმზადებლად. აი ეს არის. ხოლო ის რომ დაუშვათ რა მდგომარეობა იყო დღემდე, დღეს რა თქმა უნდა დამძიმდა. საქართველოში 400 ანალიზი ჩაატარეს ლუგარის ლაბორატორიაში. დაახლოებით 15-მდე იყო ინფიცირებული და სადღაც კარანტინში, თანაც კარანტინი ახლა დაიწყეს ზებნეის საჩხერეში, ბაკურიანში, ანუ ეხლა გაახსენდა, რომ შესაძლებელია კარანტინი დაჭირვებოდათ და შემდეგ ამ ასე ვთქვათ ინფიცირებულთა რაოდენობის ზრდის შემდეგ როგორ შეხვდება მას ჯანდაცვის სისტემა, როგორ შეხვდება კლინიკები, ანუ სტაციონარები, ამის პროგნოზირება ძალიან ძნელია. ამიტომ დღემდე ჩვენ რეალური დატვირთვა აი ამ ასე ვთქვათ პრობლემებისა არ გვიგრძნია. ავად თუ კარგად ამ ვითარებას გაუმკლავდა აი ასეთი თავისი ასე ვთქვათ ჩამორჩენილი მდგომარეობით. ნეგატიური რა არის ეგ იცით? ნეგატიური არის ის რომ ჯერჯერობით რაღაცნაირად ხო ყოველ შემთხვევაში გავრცელების წყარო არ დაკარგულა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, მაგრამ ალბათობა იმისა, რომ სომხეთი მნიშვნელოვნად უფრო სწრაფად გაუმკლავდება ან თურქეთი, რომელიც 56 ადგილზეა, თურქეთში საერთოდ არ არის, ხო? რა უცნაურია ისე ჯერათ, ზოგს არ ჯერა და რაღაცა თურქეთმა ყველაზე რადიკალური ზონა მიიღო პირველად თურქეთთან ჩაკეტა ჩინეთთან და რუსეთშიც რო ერთი შემთხვევა არ არის ამ ქვეყანაში, თუმცა ამის არის შემთხვევა დაფიქსირდა. შეიძლება დიაგნოსტიკის პრობლემაც არის, მე მაგათად გონია რუსეთში დაუდევრობა შეიძლება იყოს ადამიანების მხრიდან, შეიძლება მიმართვიანობა ნაკლები იყოს, შეიძლება დიაგნოსტირება გუზარმაზარი ქვეყანა ნაკლები იყოს. ამიტომ, როდესაც საუბარია იმის შესახებ, რომ აი ვამბობთ, რომ არა ლუგარის ლაბორატორია. ლუგარის ლაბორატორია არის ძალიან მაღალი კატეგორიის ლაბორატორია. მასში ეს არ არის ებოლას ვირუსი. და ამ მსგავსი ასე ვთქვათ ტესტები უნდა ჩატარებულიყო ჩვეულებრივ კლინიკებში. აი ეგრე დღეს წავიკითხე რომ აფხაზეთს 500 წალი ტესტისას მასალა გაუგზავნა რუსეთმა. ხვალზე გამას სოხუმში დაიწყებენ კორონავირუსის ასე ვთქვათ ხალხაცერთვაძემაც თქვა რომ მოხდა დივერსიფიცირება ტესტების. რატომ არ იყო მზად ქვეყანა რომ უფრო მასობრივად ყოფილიყო ეს ასე ვთქვათ ჩვენი კლინიკები მომზადებული. ხოლო რაც შეეხება თურქეთში დიაგნოსტირების საკმაოდ დიდი ბაზაა და რაც ყველაზე მთავარი ირანთან და ჩინეთთან მომენტალურად ჩაკეტა. ხოლო რაც შეეხება იტალიას, თავად ინდექსი გვიჩვენებს. რა თქმა უნდა, იტალიას არ გაუმართლა, ასე ვთქვათ, ეს რომ ესპანეთში ყოფილიყო ან საფრანგეთში რომ ყოფილიყო ნებისმიერ ევროპულ ქვეყანა შეიძლება და დამართნოდა მithumetes ტურისტული, ასე ვთქვათ, ცენტრები ესპანეთი, საფრანგეთი, იტალია, მაგრამ მზადყოფნის თვალსაზრისით აი სად არის საფრანგეთი არის მე-13 ადგილზე, მსოფლიოში ერთ-ერთი ლიდერია, ამიტომ საფრანგეთში ისევე უფრო ადვილი იქნებოდა ამ მოვლენის გამკლავება, როგორც ჰონკონგში. კი ბატონო, გასაგებია. იტალია თავისთავად აღმოჩნდა ამავე დროს მომზადებული. ბატონ გიგა, პირველ რიგში ვილაპარაკოთ რა დარტყმა მიადგა მსოფლიო ეკონომიკას
რამდენად გრძელვადიანი იქნება ეს დარტყმა და შესაბამისად უფრო ძლიერი, ხო, რაც უფრო დიდხანს გაგრძელდება, ეფექტიც უფრო მძიმე იქნება და ჩვენ სადა ვართ ამ სიტუაციაში? რა დარტყმა მიადგა მსოფლიო ეკონომიკას? ძალიან მძიმე დარტყმა მიადგა. უკვე ვიცით, რომ დარტყმა უკვე მძიმეა და კიდევ უფრო რამდენად დამძიმდება ეს დარტყმა, არც ვიცით, იმიტომ რომ ანუ ფსკერს მივახციეთ თუ არა, თუ კიდევ უფრო ღრმად წავა კრიზისი, ჯერ კიდევ არ ვიცით, მაგრამ რაც უკვე მოხდა, სერიოზული დარტყმა, ეს უკვე გამოვლენილია თუნდაც ფინანსური ინდექსების მდგომარეობაში 20%-ით არის თითქოს დაცემული ბაზრები ამერიკაშიც და ევროპაშიც, ასე რომ დარტყმა არის ძალიან ძლიერი. დარტყმა არის ზოგიერთ სექტორზე განსაკუთრებით ძლიერი, მაგალითად ტრანსპორტირების სექტორზე. ანუ ლაპარაკი ის არის, რომ სოფლიო შეწყვიტა მოძრაობა. ანუ ხანდახან ამას ძახენ ეკონომიკური აქტივობა. ხო, ეკონომიკური აქტივობა მოყვება ჩვეულ აქტივობას. თუ არ ვიაქტიურებთ, თუ არ ვიმოძრავეთ და ასე შემდეგ, ეკონომიკა ნელდება და რეცესია დგება. ეხლა ეს ორჯერ 2-4-ია. შესაბამისად, დღეს რაც გვაქვს არის ის, რომ ზოგიერთი დარგები, როგორც არის, ვთქვათ, ავიაკომპანიები იქნება, ნავთობის კომპანიები იქნება, ესენი პირდაპირ დიდ დარტყმებს იღებენ. ხო, ნავთობზე ცალკე ვილაპარაკოთ, ეს რა გავლენას მოახდენს ნავთობის მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს მარტო ეს რაღაც ინდივიდუალური სექტორები არ ზიანდებიან ამით, ჯერ კიდევ ასე ვთქვათ, ანალიტიკოსები სოფლიოში რაღაცნაირად დათვალონ ამის დომინოს ეფექტის გავლენა რა იქნება, ასე ვთქვათ, სხვა დარგებზე და ყველაზე მთავარი ისაა, რომ არ ვიცით სინამდვილეში, იმიტომ რომ შეგვიძლია პირდაპირ დავთვალოთ რაღაცა მიწოდების არხებში რაღაც, იმიტომ რომ ჩინეთში რაღაც მძიმე მდგომარეობა იყო, ჩინეთში ვინც აწარმოებდა რაღაც კომპონენტებს თავის წარმოებისთვის, ეს შეფერხდა, შეიძლება დავთვალოთ, მაგრამ შიშის ეკონომიკა რო გვაქვს დღეს და პანიკის ეკონომიკა, ამის გავლენა რა იქნება? ეს არის პანიკის ეკონომიკა? რო არ ხარჯავ? პანიკის ეკონომიკა მდგომარეობს იმაში, დიახ, რომ სინამდვილეში ხა მე არა ვარ ნამდვილად ეპიდემიოლოგი, რო იტყვიან, მაგრამ ეს პრინციპში რაღაცნაირად შეგვიძლია შევხედოთ, რომ ჩინეთში უკვე პიკმა გადაიარა ეპიდემიის, კორეაში პიკმა აშკარად გადაიარა. ირანში არ ვიცი, შეიძლება პიკთან ახლოს ავართ. იტალიაში ხა კატასტროფული მდგომარეობა ნამდვილად, მაგრამ და გარდაცვალებული ადამიანების რაოდენობა ძალიან მაღალია, მაგრამ დღეს პირველი დღე იყო, როცა უფრო ნაკლებია ახალი შემთხვევები დაინფიცირების, ვიდრე გუშინ. ასე რომ იმედია, რომ შეიძლება იქაც პიკთან ავართ, ხო? შესაბამისად, ესე რომ შევხედოთ, ბოლო ახლა თუ საქართველოში ისე განვითარდა პროპორციულად ეს ეპიდემია, როგორც მაგალითად ჩინეთში თუ კორეაში, ხმართ ისე განვითარდა როგორც იტალიაში, მაგრამ ნუ უნდა ველოდეთ, რომ რამდენიმე ასეული ადამიანი დაგვინფიცირდება და სამწუხაროდ გვექნება მსხვერპლიც, მაგრამ არა მგონია, რომ პროპორციულად რო შევხედოთ, ეს შეიძლება იყოს რაღაც ისეთივე კატასტროფული განვითარება სუფთა ჯანდაცვის გადმოსახედიდან, როგორც თქვათ, არ ქონია. მაგალითად, ღორის გრიპი ძალიან მძიმე იყო მსოფლიოსთვის, ზოგადად გრიპი წელიწადში 100,000 ადამიანს კლავს მსოფლიოში, ასე რომ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ არ ვიცით, აი მაგალითად იტალიაში რამდენად ვიცით უკვე ფორმა, ასე ვთქვათ, განვითარების ჯერ არ ვიცით. ამიტომ მაგიტო გვაქვს გაურკვევლობა და გაურკვევლობა ბადებს შიში კიდე ფინანსურ ბაზრების გადმოსახედიდან იმაში გამოიხატება, რომ ხალხი ყიდის ყველაფერს შესაბამისად ფასები აქტივების მკვეთრად ეცემა. ასე რომ ყველა ქვეყანა ფიქრობს იმაზე, რომ რაღაცნაირად რა გააკეთოს ამ სიტუაციაში. ზუსტად რაღაც ფისკალურ ზომებზეა ლაპარაკი, იმიტომ რომ არის ლაპარაკი, რომ რაღაცა დახმარების პაკეტები იმ დარგებზე გამოყონ, რომელიც ყველაზე მეტად დაზიანდა, ხო? გამოაცხადა ხელფასის გადასახადის შემცირება, ტრამპაც უბრალოდ რომ კონგრესთან იმუშავებდა, რომ მაგათ ჯერ კიდევ აქვს ხელფასის გადასახადი, რომელიც საფედერალო ჩვენ არა გვაქვს, მაგრამ ანუ ხელფასს რო არ იცხავთ თავის თანამშრომლებს, ამის ზემოთ კიდევ რაღაც გადასახადს იხდი, აი ამ განაკვეთის შემცირება გადასახადი. ანუ ფისკალური მეთოდები გასაგებია რაც უნდა იყოს, გადასახადების შემცირება. შეიძლება იყოს კონკრეტულად რომელიღაც დარგებისთვის რაღაცა
დახმარების გაკეთება, ამავე დროს ცენტრალური ბანკებიც რაღაცებს აკეთებენ, მაგალითად ამერიკის ცენტრალურ ბანკმა 50 ერთეულით ჩამოწია. მაკროეკონომიკური ასე თქვა. ხო, მაგრამ ეს ის შემთხვევა არ არის, ბევრი თანხმდება ამაზე, რომ ეს შემთხვევა არ არის, რომ ცენტრალურ ბანკებს შეუძლიათ განსაკუთრებული დახმარება, უფრო რაღაც ფისკალური დახმარება, უფრო შეიძლება ეფექტური იყოს. მაგრამ კითხვა იმაშია, რომ ხა ჩვენთან საქართველოში თუ გადმოვალთ გვაქვს იმის რეზერვი, თქვა ბიუჯეტს აქვს იმის რეზერვი, რომ თქვა ტურისტულ სექტორს დაეხმაროს. თქვა რაღაცა გვაქვს შავი დღისთვის გადანახული თანხა იმისთვის, რომ თქვა ფისკალური სტიმული გამოვიყენოთ. ძალიან კარგი ინიციატივა აქვს, მაგალითად ევროპულ საქართველოს გადასახადების დაწევასთან დაკავშირებით, მაგრამ რო ვიცით როგორი ფლანგება ბიუჯეტი, კითხვა იმაშია, რომ რამდენად გვაქვს ამის შესაძლებლობა. ნუ ერთი კარგი ამბავი ის არის, რომ მივლინებები, ასე ვთქვათ, გაუქმდა და შესაბამისად რაღაც დანაზოგი იქნება ბიუჯეტში, იმიტომ რომ მივლინებებში რაღაცა წარმოუდგენელი თანხები იხარჯებოდა. არ გეცოდა ესეთი გადახვევა ლირიული. ბადან რომან, რა გამოწვევა ექნება ქართულ ეკონომიკას თქვენი გათვლებით? ესე იგი, გლობალური და ლოკალური. გლობალური შევაჯამოთ, იმიტომ რომ გლობალური ბუნებრივი არ გავნასახოს ყველას და მათ შორის რა თქმა უნდა ჩვენზეც მოახდენს, მით უმეტეს აი სახა ის ტურიზმის შემცირების კუთხით, ოღონდ ეს შემცირება იყო ჩვენს მიერ დაწესებული ირანთან, ჩინეთთან, მაგრამ მეორე ეტაპი უკვე ჩვენგან დამოუკიდებლად შემცირდება რა თქმა უნდა ტურისტული აქტივობა. გლობალური შეფასება სხვა ექსპერტების მიხედვით არის ორი, რომ ყველაზე მძიმე დარტყმას მიაყენებს ნავთობის ექსპორტიორ ქვეყნებს. და იგივე რუსეთს და სხვა იმდან ნავთობის. და ეს როგორ აისახება ჩვენზეც, იმიტომ რომ მოდი ზოგადად ავწერო და შენ ჩვენ ნავთობის ექსპორტიორი ქვეყნები ყავს მეზობლად აგერ რუსეთი და არის ქვეყნები იგივე თუნდაც იტალია არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენი ემიგრანტები იქ მუშაობენ და იტალია გახდა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში საქართველოსდან დასაქმების მიღები და ფულადი ტრანსფერტები უკვე ევროპაში, თუ კი ესპანეთი იყო ერთ-ერთი ლიდერი, ახლა იტალიიდან ერიცხება ყველაზე მეტი ფული, ვინაიდან ჩვენი მოქალაქეები იქ არიან დასაქმებული. ასე რომ იტალიის გავლენა, რუსეთის გავლენა და ზოგიერთი იმ ქვეყნების გავლენა, სადაც შესაძლებელია კრიზისი გამართარდეს საქართველოზე. მაგრამ გლობალური ვითარება რომ შევაფასოთ, ისმება კითხვა ასე. ეს უფრო მძიმე გავლენას მოახდენს მსოფლიო ეკონომიკაზე თუ 2008-2009 წლის მსოფლიო რეკორდი და ჩვენ გვეწოდინება როგორ შეიძლება გამართარდეს მოვლენები ზოგადად მსოფლიოში, ზოგადად და თუმცა სპეციფიკურად ეს მნიშვნელოვნად ურტყამს ტურიზმს და ამიტომ საქართველოსთვის არ არის გამორიცხული ეს კი უფრო უარესი იყოს, ვიდრე დაუშვათ ზოგიერთი სხვა ქვეყნისთვის. ასეთი შეფასებაა, რომ დაახლოებით დაიკარგება, როგორც ამბობენ, 2 ტრილიონი სადღაც დოლარის ოდენობით, ტურისტულ სექტორს და საავიაციო სექტორს დაარტყამს, გადაზიდვის სექტორს. ამბობენ, რომ ეს იქნება დაახლოებით იმ მასშტაბის, რაც იყო 2008 წლის ფინანსური კრიზისის დროს ტურიზმის სექტორისათვის. აგერ ბრიტანეთში ავიაკომპანია გაკოტრდა და ზოგადად ტრანსპორტისთვის და მსგავსი ასე ვთქვათ მასშტაბის დანაკარგები შეიძლება იყოს. ეკონომიკის დაახლოებით 3 სცენარია, ოპტიმისტური სცენარით სადღაც 0.8% მშპ-ს. პესიმისტური სცენარით შესაძლებელია მსოფლიოში იყოს საერთოდ ნულოვანი ზრდა, ეს არის ბლუმბერგის ბოლო კვლევა და ეს რას ნიშნავს, ანუ როგორი თარგმნება ადამიანურ ენაზე? ეს იმას ნიშნავს, რომ მსოფლიოში ასე ვთქვათ ის ქვეყნები, რომლებიც არიან ეკონომიკის მოტორი, ასე ვთქვათ, ალბათ ამერიკის შეერთებულ შტატებს ყველაზე ნაკლებად შეეხება თავისი სპეციფიკიდან გამომდინარე. თუნდაც იგივე ამ მზაობის ინდექსიდან გამომდინარე, მაგრამ ჩინეთი, რუსეთი, ნავთობის ექსპორტ მომპოვებელი და ექსპორტიორი ქვეყნები და რა თქმა უნდა, ევროპის ქვეყნები, როდესაც ისედაც რეცესიას ახლოს იყო. ევროპის ქვეყნების ეკონომიკა არის სუსტი ბოლო პერიოდში და მათ შორის ყველაზე ძლიერი ეკონომიკა გერმანიაც კი განიცდიდა პრობლემას. ამიტომ შეიძლება შეიქმნას ევროპას, ასე ვთქვათ, პრობლემა. ანუ ამ სცენარიდან რომ ყველაზე უარესი სცენარი მსოფლიო ეკონომიკურისა 0%, ოპტიმისტური დაახლოებით 0.8%. აუცილებლად ამბობენ, რომ ნავთობის ექსპორტიორი ქვეყნების ეკონომიკის ზრდა 1%-ით შემცირდება და როგორ ასახვას პოვებს ეს საქართველოს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენ 9 მილიონი ტურისტი შემოდის ჩვენს ქვეყანაში და ამ 9 მილიონი ტურისტიდან ძირითადად ეს არის აგებული სამეზობლო ტურიზმის. 4 ქვეყანაა, საიდანაც შემოდის მილიონ დამსვენებელზე მეტი და ძირითადად ეს არის ზაფხულის სეზონში. მილიონზე მეტი შემოდის რუსეთიდან, აზერბაიჯანიდან, შემოდის სომხეთიდან და თურქეთიდან.
ანუ რა ვითარება იგივე ამ ინდექსო დაუბრუნდეთ. ყველაზე ცუდი მდგომარეობა არის აზერბაიჯანში. აზერბაიჯანი მსოფლიოს 190 ქვეყნიდან ეპიდემიასთან ბრძოლის ინდექსში არის უკიდურესად ცუდ ადგილას, აი 152 ადგილზე. ამიტომ ირანის ხოთაშორის რომელმაც ჩვენ პირველმა დაგვაინფიცირა ირანშიც არის ძალიან ცუდი მდგომარეობა მსოფლიოში ამ ინდექსით 109 ადგილზეა. ანუ ეს ინდექსი ზუსტად ასახავს ჩვენ სამეზობლოს ასე ვთქვათ ზემოქმედებას. იმიტომ რომ ეს 4 ქვეყანა როგორი იქნება მათი შემოსავლები. ამავე დროს აზერბაიჯანი ნავთობის ექსპორტიორი ქვეყანაც არის. შემოვლენ თუ არა ტურისტების დაფხულში. მეორე ევროკავშირის ქვეყნებიდან ძალიან მზარდი იყო ტურისტები ცენტრალური ევროპიდან და აღმოსავლეთ ევროპიდან. 30-40%-იანიც დაიყო პოლონეთიდან, იტალიიდან და ასე შემდეგ. ტრადიციულად მაღალი იყო ტურისტები ჩინეთიდან და აგერ უფრო მეტად ირანიდან. ირანი ჩაიკეტა ხედავთ. ისრაელიდან. ამიტომ იმ რეგიონებში რომელიც ყველაზე მეტად იყო დაკავშირებული ჩვენთან, აი ამ ტურისტული ასე ვთქვათ, ნაკადებით ბუნებრივია რომ იქნება პრობლემები. როგორ შეიძლება აისახოს ეს არ აისახება მხოლოდ ტურიზმზე. რა თქმა უნდა, აისახება მომსახურების სფეროზე, აისახება მცირე ბიზნესზე, ტურიზმზე, ემსახურება ტრანსპორტი, ტაქსები, კი, ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია, ინდუსტრია და ასე შემდეგ. ამიტომ გავლენა რომ იქნება ამაზე ასე ვთქვათ, მაგრამ როგორ უნდა ავიცილოთ ნეგატიური ზემოქმედება. პირველი მცდელობები უკვე არის, იგივე ტრამპის განცხადება იყო, რომ რაღაც მოსავლე გადასახადის რაღაც პატარა შეღავათზე ფიქრობენ და ამავე დროს პირველ რიგში ფიქრობენ მცირე და მიკრობიზნესისათვის სესხების გამოყოფაზე. ევროპა რა რეაგირებას მოახდენს არ ვიცი, მაგრამ ევროპა როგორც წესი არის ასე ვთქვათ სუბსიდირებისკენ მიდრეკილი და რაღაც ფულს გამონახავენ. მაგრამ ხო შედარებაზე, როცა ვამბობ შედარებას, ამბობენ რომ სოფლიო კრიზისი 2008 წლის გაცილებით მძიმე ზემოქმედებას მოახდენს ვიდრე ვირუსის კრიზისი. რატომ? იმიტომ რომ ეს კრიზისი არ შეეხება ბანკებს. 2008-2009 წლის სოფლიო კრიზისი იყო საბანკო კრიზისი. ამიტომ ძირითადად ამ ასე ვთქვათ შემთხვევაში ბანკებს აუვლის გვერდით და ამიტომ ზოგადად გლობალურ ეკონომიკაზე ზემოქმედების ხარისხი ვინაიდან საბანკო სისტემაში ეს არ გადავა, ითვლება რომ იქნება უფრო ნაკლები. ბატონ გიგა, თქვენ როგორ ფიქრობთ რა და რამდენ დიდი იქნება ეს ნუ ჯერ იმიტომ რომ არ ვიცით რამდენ ხანს გაგრძელდება და შესაბამისად ძალიან ძნელია პროგნოზის გაკეთება, მაგრამ მაინც წინა პანდემიებს თუ გავითვალისწინებთ იქიდან გამომდინარე, ამასაც ექნება რაღაცა ციკლი იმედია და ესეთი დაუსრულებელი არ იქნება. აი რა პრობლემები იქნება, აი რაც შეიქმნება ხვალზე ქართულ ეკონომიკაში და აი როგორ უნდა დახვდეს მზად ხელისუფლება ამ პრობლემებს და ნუ დახვდება თუ არა მზად თქვენი პანდემიებს თუ შევადარებთ, მე მგონი ეს პანდემია და ეს მართლაც პანდემია განსხვავდება იმით რომ რეაქცია ამ პანდემიაზე არის განსხვავებული და არ მინდა ვთქვა რომ უფრო პანიკურია, აშკარად პანიკურია. ალბათ შეიძლება მაგის ამბავიც არის, შეიძლება იმის ამბავიც არის რომ ფატალობის კოეფიციენტი საკმაოდ მაღალი აქვს კორონავირუსს და ამიტომ შეიძლება ხალხი ფიქრობს რომ შეიძლება ცოტას ხვდება, მაგრამ ვისაც ხვდება შედარებით ცუდი შანსები გვაქვს. რა თქმა უნდა, ასაკსაც არის დამოკიდებული, ესეც ვიცით, ხო? მაგრამ თვითონ რეაქცია ამაზე პანიკური და ეკონომიკური გავლენა რა იქნება, ამის ძნელი სათქმელია, იმიტომ რომ რამდენი ხანი გაგრძელდება ეს მართლაც არ ვიცით. შეიძლება იყოს რომ როცა დავინახავთ რომ პიკმა უკვე გადაიარა ბევრ ქვეყნებში, შეიძლება უკვე შვებით ამოვისუნთქოთ და რა თვით დაჯერებლობა მოგვემატოს და დავიწყოთ ჩვეულებრივი ნორმალური ცხოვრება. საინტერესო ევროპაში ვთქვათ ეს როდის იქნება პიკი და ქვემოთ სულა, რაც მოხდა მაგალითად აზიაში, ხო, ჩინეთში, ჰონკონგში, იაპონიაში, სამხრეთ კორეაში. კი, რა თქმა უნდა, ფაქტია რომ ახლა 1-2 თვე რო დაკარგულია სოფლიო ეკონომიკას ყველაფერი ამის შედეგად, ეს შეგვიძლია აბსოლუტურად უსაფრთხოდ ვთქვათ. ლაპარაკი იმაზე რომ ამ 2 თვეს რო კარგავ ვთქვათ სიტყვაზე, მე რამდენი კომპანია გაკოტრდება ამის შედეგად, რამდენი ადამიანი დაკარგავს სამუშაოს ამის შედეგად, შესაბამისად ეს თავისთავად ურტყავს მე
ხარჯვას, ხო, ეხლა თუ რაღაც რთული მდგომარეობა გაგდა, ანუ რეცესია ყველა ვარიანტში იქნება? ხო, ნუ ყოველ შენელება ეკონომიკური ზრდის ნამდვილად იქნება გაურკვევლობა და ჩაკეტილი წვეა ცოტა, ხო, იმიტომ რომ ერთი მხრივ ვამბობთ, რომ პანიკა არ გქონდეს, მაგრამ ძნელია რომ პანიკა არ გქონდეს, როცა გაუგებარია რა შედეგები იქნება და თავისთავად ეს პანიკა კიდე უფრო ანელებს ეკონომიკას, რომელიც როგორც რაც გუნდა და შეიძლება აგორდეს და აი ხა ეს ნავთობთან დაკავშირებით ეს ნავთობის ფასები დაიწია, ეს ბენზინზე არასახულა, არასდროს არ აისახო, თუ აწევა ისახება ხოლმე, დაწევა არასდროს არ ისახება, მაგრამ სამაგერო დაისახება სხვანაირად, ხო, ცუდად აისახება ჩვენს, იმიტომ რომ იგივე რუსეთი გასაღების ბაზარიც არის, ფულადი გზავნილებია, ისევე როგორც იტალიიდან ფულადი გზავნილები არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც ბატონო რომანმა ილაპარაკა და ყველამ ვიცით, ხო, ძალიან ბევრი ადამიანია წასული იტალიაში სამუშაოდ, აი ამ ნავთობის ფასის ცვლილება კიდევ როგორ დაეტყობა მსოფლიო ეკონომიკას, რუსეთს, ხო, და ჩვენ საქართველოს უკვე ასე ხო ქონდა დღეს რომ ახდა ლარის კურსი, ეს არის პირდაპირ კავშირი რუბლის გაუფასურებასთან და რუბლი 63 იყო და უცებ ახდა 75-ზე, ხა ცოტა ჩამოვიდა 72-ზე, მაგრამ და შესაბამისად, იმიტომ რომ რუსეთიდან ბევრი ტურისტი ჩამოდის, როგორც რომანმა თქვა, გასაღების ბაზარზე ესე მიგვაბა ამ ხელისუფლებამ. ფული შემოდის და ასე შემდეგ, იმ წუთას ეს აისახა ლარზეც, ხო? იმიტომ რომ ნავთობის ფასი რო ეცემა ბენზინის ფასებზე, იმიტომ არ აისახება, რომ პარალელურად ამას ახლავს ლარის გაუფასურება. იმიტომ რომ კი ბატონო, დოლარში ბენზინის ფასი კი იკლებს, მაგრამ ლარი როცა უფასურდება, ლარში გამოხატული ისევ იგივე თანხის გადახდა გვიწევს ბენზინში. ამიტომ არის ხოლმე რომ ვერ ვგრძნობთ ასე ვთქვათ ნავთობის მსოფლიო ფასების დაცემას. ნავთობის მსოფლიო ფასების დაცემა კიდე როგორც წესი. ეხლა უფრო დაეცა ვიდრე ნავთობის ფასი უფრო დაეცა ვიდრე ლარი გაუფასურდა რა? ეხლა ძალიან მკვეთრი დაცემა იყო, მაგრამ უნდა დაწეულიყო. მაგრამ მეორე მხრივ ეხლა დღეს ცოტა ამოიწია ნავთობი, იმიტომ რომ არის ის ბაზარმა სინამდვილე სად დარჩება ასე ვთქვათ ნავთობი, ხო, სადაც $20 ჩამოვიდა, დღეს $16 ავიდა ისე ბრენდი. ასე რომ ცოტა რუბლი გამყარდა ამის შედეგად, ამიტომ იმედი გვაქვს რომ შეიძლება მოკლებადაში ლარსმაც რაღაცა აი ხა რა რეკომენდაციებს მიცემთ ხელისუფლებას და ამით დავასრულოთ. ესე იგი ნავთობზე რომ ვთქვათ, ნავთობის ფასების შეიძლება მომენტალურად გადაეცემა ბენზინის ბაზარზე და ევროპის ბაზარზე ძალიან სწრაფად აისახება, საქართველოში კიდევ ამბობენ, რომ ეს უნდა ველოდოთ, ძველი მარაგები უნდა გამოვყიდოთ და მეორე ეხლა შემოტანილი ბენზინი უნდა გავყიდოთ 2 თვის შემდეგ იაფად და იგონებენ ლეგენდა. საქართველოში არის ნავთობის კარტელი, საქართველოში არ არსებობს კონკურენციის ანტიმონოპოლიის სამსახური, 2.2 მილიონი ლარი გამოიყოფა ბიუჯეტიდან და ყველა დიფლანგება და უნდა დაიკეტოს ეს ორგანიზაცია საერთოდ. ანტიმონოპოლიური სამსახური საქართველოში არაფერს აკეთებს. მუდამ არის ერთ და იგივე საუბარი, რომ საქართველოში ეს ბაზარი არის ასე ვთქვათ მონოპოლიზებული და არის შეთანხმება იმპორტიერებს შორის. რაც შეეხება, ამიტომ დღეს ბენზინი გაცილებითია უნდა ღირდეს ლარის იმ სეზონური კი არა, დროებითი გამყარებისა და სოფლიო ბაზარზე საწვავის ფასის კლების გამო. საქართველოს ბაზარზე ეს სამწუხაროდ არ აისახება. რაც შეეხება, რა უნდა გააკეთოს მთავრობას? მთავარი პრობლემა ეს არის მაკროეკონომიკური პრობლემა, რომელიც არის მთავრობისა და ეროვნული ბანკის ხელში. მთავრობას არ შეუძლია ხა სუბსიდირება და დაიწყოს სხვა ბიზნესების, რომელსაც სამწუხაროდ გაუჭირდება. მთავრობამ უნდა შეასრულოს ერთი პირობა, რომ ქვეყანაში არ გაიზარდოს ფასები და ქვეყანაში არ გაუფასურდეს ლარი. ამის მართვა ალბათ კარგად მთავრობას შეუძლია. მას შეუძლია ორი ბერკეტი, ერთი არის ეროვნული ბანკი და ასე ვთქვათ მონეტარული პოლიტიკა და მეორე არის ფისკალური პოლიტიკა, ანუ ბიუჯეტი. რა უნდა დღეს ლარი ხომ ხედავთ როგორ გაუფასურდა და უფრო მეტად მაინც აჟიოტაჟის ბრალი იყო და აი ამ ვირუსით გამოწვეული ასე ვთქვათ საფრთხეების, ვინაიდან როდესაც მთელი ერთი თვე ლარი მეტნაკლებად სტაბილურია, ერთ დღეში ფუნდამენტურად ვერ იცვლება. ამიტომ მე მაინც გონია, გიგასაც ვეთანხმები იმ კუთხით, რომ რაღაც ასე ვთქვათ მეზობელ ქვეყნებში და იგივე ნავთობის სწრაფი ვარდნის შედეგად შესაძლებელია რუსული რუბლი ავარდა, მაგრამ ჯერ გადმორიცხული არა აქვს ფული. რუსეთის რუბლის დავარდნა ნიშნავს, რომ ადამიანი სხვა არის მაგისთვის საჭირო. ხო, ხედავენ ტრეიდერები, რომ რუსული რუბლი დაეცა. ხო, ყოველ შემთხვევაში, მაგრამ დღეს ეს არის აჟიოტაჟური, იშვიათად ვამბობ ამ მოლოდინებს, ყოველთვის ვაკრიტიკებ მთავრობის მოლოდინებით როსტის, მაგრამ დღეს მართლაც ეს სწრაფი ვარდნა უკვე ამ შიშების ბრალი იყო. რა უნდა გააკეთოს ეროვნულ ბანკს? ეროვნულ ბანკს არ უნდა გააკეთოს ის, რასაც აკეთებს ეროვნული ბანკი და მთავრობა. ანუ დამატებითი ფული არ უნდა გაუშვას მან, ასე ვთქვათ,
კომერციულ არხებში. მაგალითად, ეროვნულმა მთავრობამ 560 მილიონი ლარი მისცა კომერციულ ბანკებს სესხად საპენსიო ფონდის მიერ დაგროვებული ფული. როდესაც ხედავ, რომ კრიზისია, როდესაც ხედავ, რომ ფულის მასის არის მოსალოდნელი, ანუ მთავრობამ ბანკებს მისცა ფული, დამატებით ფული გაუშვა, ეროვნული ბანკი 2 მილიარდს აძლევს ერთკვირიან სესხებს, ეროვნული ბანკი 400 მილიონს აძლევს ერთთვიან სესხებს. მას ერთის მხრივ ფონდსაგენტო პოლიტიკა გაამკაცრა და 9%-ამდე აწერია რეფინანსების სესხები, მაგრამ მეორე ხელით პოლიტიკას არ ბილებს და აქეთ რაც უნდა გააკეთოს აუცილებლად მთავრობამ აუცილებლად უნდა შეგვეცოს ბიუჯეტი. არ გვინდა ახლა ჩამოთვლა ბიუროკრატია 1000 ხალხი გაფორმებული პარტიული აქტივი საარჩევნო სისტემები და აიპები უამრავი უსარგებლო ხარჯები ბიუჯეტში, მაგრამ როგორადაც არ უნდა ასე ვთქვათ მოიქცეს, მთავრობა ვალდებულია ბიუჯეტის ასე ვთქვათ უსარგებლო ხარჯების შეკეცას და ბოლოს რაც შეეხება პირდაპირ ასე ვთქვათ უშუალო რეკომენდაციებს, რომელიც ჩვენ ერთი კვირის წინ მივეცით, ეს ეხება პირველ რიგში აი ამ ყველაზე მძიმე მდგომარეობაში ჩავარდნილ ტურიზმის და მომსახურების სფეროს. ეს არის რომ უნდა მორატორიუმი გამოცხადდეს ქონების გადასახადზე არ ვამბობ რომ ეს გადასახადი ასე ვთქვათ გაუქმდეს ამ პერიოდში საშემოსავლო გადასახადზე ტურიზმისა და მომსახურების სფეროში დღეს გათავისუფლების ნორმა არის დღეს 100,000 ლარამდე მცირე ბიზნესისათვის და ძალიან დაარტყა მცირე ბიზნესს ეს პროცესი და უნდა გაიზარდოს 150-200,000 ლარამდე და საშუალო და მცირე ბიზნესი რომელთა ბრუნვა არის 500,000 ლარამდე უნდა ამ 9 თვის დარჩენილი განმავლობაში უნდა გათავისუფლდეს გადასახადებზე. აი ეს არის ფისკალური ზემოქმედების ზომები. თქვენი რეკომენდაცია რა იქნება ბანკია? კი რა თქმა უნდა გადასახადების შემცირება, სწორი მიმართულება, მე მგონი საერთოდ უნდა ვიმოძრაოთ ლაპარაკი იმაზე რომ არის თუ არა ამის რესურსი ახლა ბიუჯეტში, იმიტომ რომ ისიც ვერ მოხდება ხო რომ ახლა ბიუჯეტმა ვერ შეასრულოს თქვა რაღაც სოციალური ვალდებულებები და თქვა რაღაც უშუალებელი სექტორები ჯანდაცვიდან დაწყებული, განათლებიდან დაწყებული ჩამოკიდებული ყავს ფაქტურად ბიუჯეტს სამწუხაროდ გაცილებით დიდი როლი აქვს. ხო და ამიტომ მოკლევადაში ახლა უცებ რესტრუქტურიზაციას ქართულ ეკონომიკის რა თქმა უნდა ვერ გავაკეთებთ ლაპარაკი იმაზე რომ რა თქმა უნდა შემოვციროთ და ალბათ შეიძლება ცოტა ბიუჯეტის დეფიციტი გაიზარდოს ამის შესახებ შედეგად და ეს იყოს ერთადერთი გზა, მაგრამ სწორი პოლიტიკა რო ქონდეს ეკონომიკურ მთავრობას ჯერ ესეთი ხაზინაში უფრო მეტი ფული იქნებოდა ხო და გარდა ამისა ესეთი შავი დღისთვის რაღაცა გადანახულიც გვექნებოდა ხო, მაგრამ სინამდვილეში როგორც რომელთა უამრავი ფული იხარჯება პოლიტიკური კორუფციის არხებში და იმის მაგრად ესეთი შავი დღისთვის საარჩევნოდ ეს ასე ვთქვათ ხარჯები შეამციროს ხელისუფლებამ ნახოთ რა უნდა შემოიჭირო ყოველს ამობენ აი გახსოვთ ხო წინ ამ მთავრობა ეძახდა კამარული შემოიჭიოთ 1000 მანქანა უნდა გაკიდოთ ნაკლები ბენზინი რეალურად ამას არ აკეთებს 1000 ერთი მანქანა ასე არ გაუყიდიათ კამრების შემოჭერის პოლიტიკა ნიშნავს ბიუჯეტის გაჯანსაღებას. ბიუჯეტის გაჯანსაღების გარეშე იქნება სერიოზული პრობლემა ლარისთან დაკავშირებით, იქნება პრობლემა ფასებთან დაკავშირებით. ამიტომ მთავრობის ხელშია. მას აქვს მარჯვენა ხელი ეროვნული ბანკი, მარცხენა ხელი აგერ ბიუჯეტი. მეტია ბუნებაში არ არსებობს, ასე ვთქვათ, გამოგონება, თუ შეიძლება ესე ითქვას, მაკროეკონომიკური წონასწორობის დამყარების. ამიტომ დღეს მთავარი ამოცანა ის კი არა რაღაც ეკონომიკური ზრდაზე გამოდევნება, კეინსიანური მოდელი, ახლა ბევრი ფული ჩაყარე და რაღაცას მიიღება. არა, ეკონომიკური ზრდა შეუძლებელი იქნება ფასების სტაბილურობისა და ლარის სტაბილურობის გარეშე. ეს არის მთავარი ამოცანა. ამას უნდა მიხედოს მთავრობამ და კეთილი უნდა ელევოს ბიუჯეტი უნდა შეკვეცოს. დაახლოებით 300 მილიონი ლარი ცულმცირ. გიგაბედინეიშვილი, რომან გოცირიძე იყვნენ ჩვენი სტუმრები, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ჩვენს მაყურებელს და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების უკვე 23 შემთხვევა დადასტურდა. როგორ განვითარდება მოვლენები, ამას ხვალ ჩვენი საინფორმაციოდან გაიგებთ. კარგად ბრძანდებოდეთ მეორე შაბათამდე გემშვიდობებით.